დღევანდელი ეთერით, ვინაიდან ჩემ მეგობარს ველოდები დღეს, რომ ორივემ განვიხილოთ ქვეყანაში მიმდინარე მძიმე პოლიტიკური პროცესები, ეს საკითხები შეეხება აქტუალურ თემებს, ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის ქვეყანაში ნარკოტიკის მოძრაობა, წინასაარჩევნო ვითარება, გლობალური ტერორი მოსახლეობის წინააღმდეგ, და უამრავი ასეთი ფაქტები, რაც საბოლოო ჯამში მიყავს ქვეყანა ასეთ ეკონომიკურ უბედურებამდე. მოსახლეობის უმრავლესობა იმყოფება სოციალურად დაუცველი. ამავდროულად შემიძლია გითხრათ, რომ 2.800.000 კაცი ქვეყნიდან არის დევნილი, უმრავლესობა სოციალური მოტივებით, გარკვეული ნაწილი პოლიტიკური მოტივებით. ქვეყანაში არ არსებობს არც ერთი ტრიბუნა, რომელიც საზოგადოების ინტერესს აიღებდა. ტელევიზიები არის პოლიტიკური ტრიბუნები და ისინი არ ემსახურებიან საზოგადოების ინტერესებს. პრესა საერთოდ არ არსებობს. ქვეყანაში ჭარბობს უცხო ენის გაძლიერების ტენდენცია, რითიც საერთოდ ჩანაცვლებულია ქართული ენის სახელმწიფოებრივი პლატფორმა. შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში ქართული ენა მხოლოდ ფორმალურად არის სახელმწიფო ენა. ერი მიდის თვითლიკვიდაციისკენ. ეს არის თვითგანადგურების კლასიკური მაგალითი, ისე როგორც უკაცრავად მე დაუშვი ახლა აქ ჩემ მეგობარი ირაკლი მილაძე. ირაკლი, გესმის ჩემ მეგობარო? კი, მესმის. სალამი. მე მქონდა სურვილი, რომ შენ ჩართულიყავი ჩემთან ეთერში, შემოკარგო, ამიტომ როგორც იქნა ბოლოს და ბოლოს გავედით ამ დღევანდელი პროგრამული ლაივით და მე მინდა, რომ წინა პატარა რეზიუმე გამეკეთებია, რატო რაზე ვილაპარაკებთ ჩვენ, რომ ეს არის ნარკოტიკები ქვეყანაში, ეს არის საზოგადოების პოლიტიკურ ეკონომიკური დევნა ქვეყნიდან, ქვეყანაში ტირანიის დამკვიდრება, სოციალური პროგრამების მოსპობა და გაძლიერება ოლიგარქიის. როგორ გესმის ჩემ ირაკლი? კი, კარგად ისმის. მოკლედ, ეხლა შენ საქართველოში ხარ. მე ვიცი ამ პროპაგანდონების მთავარი მოტივი, რომ ბევრი დაიწყებს იმის ლაპარაკს, აუ შენ ქვეყანაში არ იმყოფები და არ იცი რა ხდება, არა და ვაი რო ვიცი რა ხდება და ნეტავი რო არ ვიცოდე რა ხდება, გაცილებით იოლი იქნებოდა ჩემთვის აკყოფა. მაგრამ მე სამწუხაროდ მაკაური რეალობაც ვიცი და უცხოეთში ემიგრაციაში როგორ არის ქართველი კაცი, ის უმრავლესობა, უბრალოდ 90%, ისიც ვიცი. ამიტომ გამომდინარე აქედან, თავს უფლებას ვაძლევ, რომ დღეს ამ თემებზე ვილაპარაკო საჯაროდ. აი შენთვის ეხლა რაც მაგცხოვრობ, შენთვის აქტუალური თემა პირველ რიგში რა არის ამ ჩამოთვლილი დავთარიდან, ამ სიიდან, რაზე გააკეთებდი შენ პრობლემას, რომელიც დღეს ქართველებს საკუთარ ტერიტორიაზე არსებობისა და ცხოვრების უფლებას უსპობს? ჩამონათვალი არ ვიცი მე, ხარ რომ შემოვედი, არ მყურებდი და რო გაიმეორო. პირველი, სოციალურ ეკონომიკური და პოლიტიკური დევნა ქართველი ერის მისი ტერიტორიული ისტორიული მიწიდან. მეორე, ტირანიის გაძლიერება და ოლიგარქიის ზეიმი. მესამე, ეს რაცაა, ოკუპაცია და პოლიტიკური გადახრები დღევანდელი ქართული ოცნების, ნარკოტიკი და ნარკოტიკის გაძლიერება და მისი პოლიტიკური დანიშნულება და ასე შემდეგ. ეხლა რა ვიცი, მაკა ხარ ჩემზე გულ კარგად შენიცი ეს ყველაფერი, შენ რას გაუკეთებდი არანჟირებას? აი პირველი ნაბიჯი რაც არის ამ ჩამონათვალიდან, რაც ქვეყანას ანგრევს? პირველ რიგში შენს აუდიტორიას მივესალმები. ძალიან ბევრი ადამიანი ყავს, ესე რომ ვთქვათ, მაყურებელი, მიმდევარი და YouTube-ისთვის ძალიან მაგარი მაჩვენებელია. მადლობა. კომენტარებში მოგესალმენ და მივესალმები აქედან მეც. ყველა ადამიანი პრობლემებს უყურებს სხვადასხვანაირად. ზოგს გონია, რომ ეს არის უმუშევრობის ბრალი, ზოგს ოკუპაციის, ზოგი მაგალითად ნეპოტიზმს, რავი, კორუფციას და ათას რაღაცას ამბობს. მაგრამ მე ჩემებური შეხედულება მაქვს, ეს ნებისმიერ შეუძლია გაიაზროს, ან დამეთანხმოს, ან არ დამეთანხმოს და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მთავარი უბედურება ეს არის გაუნათლებლობა, ტოტალური უცოდინრობა და სირეგვენე და ყოველთვის ვამბობ, რომ
აი დღეს მაგალითად შევხედოთ ქვეყანაში თუნდაც კერძო ორგანიზაციებს, ასევე სახელმწიფო ინსტიტუტებს ერთი სფერო არა გვაქვს გამართული, რომელზეც ვიტყვით, რომ აი ამას შეიძლება მიბაძოს სხვა დანარჩენმა ორგანიზაციებმა და ინსტიტუტებმა. მითუმეტეს ეს ყველაზე მეტად ითქმის სახელმწიფო ორგანიზაციებზე, რომლებიც თავიდან ბოლომდე კონტროლდებიან და იმართებიან ზემოდან. და ზემოთ ვინ არიან? ივანიშვილი და მისი ეგრეთ წოდებული კლანი. არ არსებობს არც ერთი სამინისტრო, სადაც განათლებული კაცი ზის. აი მაგალითად ავიღოთ ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არის ვიღაც X პიროვნება, ივანიშვილის ბანკის რაღაცა პლასტიკური ბარათების ყოფილი უფროსი. ანუ ივანიშვილის ნდობით აღჭურვილი ტიპი წაიყვანეს და დასვეს იქ, სადაც არის. ჩვენ თუ გონია, რომ საბანკო სისტემა სიტყვაზე, ჯოხთაბერიძეზე, ამიმაზე, მამუკა ხაზარაძეზე და სხვა ბანკირებზე არის დამოკიდებული და ისინი განსაზღვრავენ პროცენტების რაოდენობას, ძალიან შემცდარან, იმიტომ რომ საბანკო პროცენტები განისაზღვრება ეროვნული ბანკიდან. ეროვნული ბანკი ადგენს მინიმალურ ზღვარს, რამდენში უნდა გასცეს ამ ბანკმა პროცენტი. ეგ ერთი. მეორე ავიღოთ კულტურისა და სპორტის სამინისტრო. ეხლა ვერავინ ვერ დამარწმუნებს იმაში, ამის არც თეორიული შანსი არსებობს, რომ თია წულუკიანი კომპეტენციის მხრივ ერკვეოდეს სპორტში ან კულტურაში. ჰოკეისტი იყო, მოჭიდავე იყო, რაგბისტი იყო, თუ ვინ იყო, კარატისტი იყო, ეს ხალი რომ კულტურაში მოიყვანეს, ან სპორტში რომ მოიყვანეს, რაიმეს წარმოადგენ და ოპერის მომღერალია, რა ვიცი, მოცეკვავია, თუ ანუ დარგის სპეციალისტი არ არის, ხვდები? ადამიანი მოიყვანეს იმიტომ, როგორც წინა ხელისუფლების პირობებში იყო განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების მიმართ დევნა ანალოგიურად. ეს არის ჩვეულებრივი ლავრენტი ბერია სერგო ორჯონიკიძე, რომელმაც რეპრესიები უნდა გაატაროს. წინა მინისტრი ვერაფერს ვერ აკეთებდა და რკინის ლედად თუ რა ვიცი მინისტრად შერაცხული თეა წულუკიანი, რომელმაც ყველაფერს გაუძლო, ივანიშვილი მესამედ მობრუნდა და წულუკიანი ისევ მინისტრია, წარმოიდგინე. მითუმეტეს ჯერ იყო იუსტიციის მინისტრი, ეხლა არის კულტურისა და სპორტის მინისტრი. ანუ სადაც დასჭირდება დესპოტიზმი, ანგარიშწორება პოლიტიკური ნიშნით, იქ მიხავთ. მათთვის არაფერს არ ნიშნავს ცოდნა და განათლება. ამის დემონსტრირება იყო ჯერ კიდევ კალაძის ენერგეტიკის მინისტრობა. კაცმა არ იცის უნივერსიტეტი, წინიდან იღება, უკრიდან იღება, გვერდიდან იღება, თუ როგორი, საიდან უნდა შევიდეს ადამიანი. არ უსწავლია, მაგრამ დიპლომი აქვს. GPA-ში უსწავლია თურმე, მილანში რო ბურთს აგორავდა და საქართველოს ნაკრებში რო თამაშობდა და თან ჩვენ კარებშიც გოლი გაქონდა, მაშინ თურმე კალაძეს უსწავლია. ბოდიში გიხდი ირაკლი, ბოდიში. აა ვინემ რო არის ის, რომ მე მიკერძოვებული ვარ და ამას იმიტომ შეიძლება ერთი წუთი, მხოლოდ ერთი წუთი ჩავერთო შენს დიალოგს. დიპლომს კიდე ჯანდაბა რა. როგორ შეიძლება ასე ვთქვა, როცა სახელმწიფოზე მიდის ლაპარაკი, მაგრამ კალაძეს აქვს ისეთი სამხედრო медаლი მიღებული, როგორიც არის ვახტანგ გორგასლის სამხედრო медаლი მეორე ხარისხის. ფაქტიურად ეს ნიშნავს, რომ ადამიანი უნდა იყოს გმირი. ასეთ ჯილდოებს გადასცემენ მხოლოდ დაღუპულ ადამიანებს ან ადამიანებს, რომლებსაც საქართველოს სამხედრო საქმის განვითარებაში აქვს ძალიან სერიოზული წვლილი შეტანილი. უმრავლეს შემთხვევაში ესეთი ადამიანი აუცილებელია იყოს სამხედრო და მას კონდეს მონაწილეობა მიღებული ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის გამართულ ომებში. ეს ჯილდო მას გადასცა სააკაშვილმა. როგორც მოგეხსენება, როგორც გპიჟი არ უულია და არ უსწავლია და ისე მიიღო დიპლომი, ისე ჯარისკაცი არ ყოფილა, არ უბრძოლია ამ ქვეყნის გულისთვის და პლუს ამას, რა თქმა უნდა, შენ კარგად იცი, რომ არანაირი ფორმა მას არ ცმია და არც ერთ სამხედრო ნაწილში აღრიცხვაზე ეს ადამიანი ნამყოფი არაა და მისი გაკეთებული სამხედრო საქმისთვის, მითუმეტეს მაშინ, როდესაც ის ხელისუფლებაში არისო, ასეთი ფაქტი არ არსებობს. მე ეს რატო თქვი, იცი? სახელმწიფო ჯილდოების, ინსტიტუციების, ასიგნალიზაციების და ძალაუფლების არასწორად გამოყენება მნიშვნელობა არა აქვს ამას, რომელი მთავრობის მიერ იქნება განხორციელებული და ვის მიმართ. ეს ნიშნავს ჩვეულებრივ სახელმწიფო საძირკველში დინამიტის ჩადებას.
გაგრძელდა გაგრძელდა შენი საუბარი გაგრძელდა და საყარლები ინიშნებოდნენ მინისტრებად ეგ გასაკვირი არც იყო რახან კალაძეზე შევჩერდით კახა კალაძე არის ის პერსონა ის პიროვნება შეიძლება ადამიანს არ მოგწონდეს პოლიტიკოსი მისი პოლიტიკური შეხედულებების მსოფლმხედველობის გამო იდეოლოგიის გამო და სიტყვაზე იმიტომ რომ ან მიშას გვერდშია ან ბიძინას გვერდშია მაგრამ კახა კალაძე არავის არ უნდა მოსწონდეს მხოლოდ იმიტომ რომ ეს არის უპრინციპო ადამიანი რომელიც 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ გირგვლიანი ახალი მოკლული და ნაწამები ყავდათ და დედამისი ამ ყველაფერს შეეწირა და ყველამ კარგად ვიცით რა როგორ იყო. აღარ ჩამოვთვლი ახლა სხვა ადამიანების წამებას და მოკვლას, რომელიც სისტემური ხასიათის იყო და ეს არ იყო ის, რომ აი მოხდა ისე, რომ სიტყვაზე პოლიციას შემთხვევით მოუვიდა ეს. არც ის ჯებოდნენ ის პოლიციელები და ის ზონდერები, რომლებიც ამას პოლიტიკური ნიშნით აკეთებდნენ და ზუსტად მაგან შეიწირა ის სისტემა და ახლა კალაძეს რაც შეეხება, აი ამ ამბების შემდეგ მე კარგად მახსოვს და YouTube-ზეც მოიძებნება ეგ ვიდეო და TikTok-ზეც ხშირად მხდება ხოლმე. კახა კალაძე ინგა გრიგოლიას გადაცემაში იჯდა მიხეილ სააკაშვილთან ერთად და ამ ამბების შემდეგ მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური დღის წესრიგის გამრავლებელი და ასე ხარდა ბოდიშგერდი რა მე ცოტა ბოტალური ვიქნები ჩვეულებრი ვაზელინია რა ჩოულები ვაზელინია. ჩვენ შეგეძინა უნდა გვარი. მაგ მანდამდე მიმყავს აქმე რა. კაცი რომელიც ნიშას ტრიაპკა იყო. ნიშას რუპორი იყო და იმ ამბების მერე რაც ხდებოდა ქვეყანაში და რის გამოც რეალურად ქართველმა ხალხმა მოისურვა სისტემის შეცვლა და ხელისუფლების შეცვლა. კალაძე იყო მაგის მხარდამჭერი და გამრავლებელი. დღეს როცა ნაციონალური მოძრაობის სიცუდეზე საუბრობს დღევანდელი ხელისუფლება აი კახა კალაძეს არანაირი მორალური უფლება არ გააჩნია, რომ მათ ცუდ საქმეებზე ილაპარაკოს, იმიტომ რომ იმ მომენტში თვითონ იყო სახე, აი მაგ ყველაფრის. მაგ ყველაფერზე თვალს ხუჭავდა და თვალს ხუჭავდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჰქონდა კომპანიები, ბიზნეს ინტერესები, კალა კაპიტალი, რაღაცა ბანკი ჩამოაყალიბა და მიშამ როცა ამოს ხო უკანალში ციხლი დაღარიყო მისთვის საინტერესო ფიგურა და ბოლომდე გამოწურა ლიმონივით, აი მერე გახდა თურმე სააკაშვილი ცუდი პიროვნება. ეგ რაც შეეხებოდა კალაძეს, ასევე გომელაური, რომელიც იყო ბიძინას პირადი მცველი, დაცვის უფროსი და ყავს შინაგან საქმეთა ხარ. ღარიბაშვილი, რომელზეც კაცი ამოს რაზგინდა დაუძახეთო. ანუ ეხა ეს შორს გავყვები და ბევრი საუბარი მოგვიწევს, მაგრამ რის თქმა მინდა? ქვეყანაში არ ფასდება განათლება. გაუნათლებლობის ბრალი არის აქ რაც ხდება, ოკუპაციაც მანდედან მოდის, არარსებული დიპლომატიაც მანდედან მოდის, ეკონომიკური სიდუხჭირეც მანდედან მოდის და აი ეს ყველაფერი დანაშაულისკენ მიდრეკილება, როგორც ჩვეულებრივი ადამიანების ისე თანამდებობის პირების, ეს მოწოდებით გვაქვს უკვე ისეთ ნერვოსშია, ერი, რომ ერთი შუქნიშანზე დასიგნალების გამო ხდება ჩხუბი და გაწევ გამოწევა და დანების ხნევა ერთი. ეს ყველაფერი გამოიწვია მაგ არასწორმა განათლებამ და რაც ახლა ეს ის არის, აქვია ოლიგარქიული მართველობა იქნება თუ საბანკო სისტემა იქნება და ის კიდე ნარკომანია. წეღან აი 2 საათის წინ დავსკრინე პოსტი სპეციალურად. ვიღაცა აგზავნის პოსტს კასპის ჯგუფში, სადაც ყიდის მარიხუანას. მე ვერ გავიგე ახლა. მე სად გავდივარ და ტუალეტში როდის შევდივარ და ბოდიში ამაზე და როდის გამოვდივარ და შენ როდის უნდა შესულიყავი სავარჯიშო დიმაში, სპორტ დარბაში და იქ როდის უნდა დაგხვედროდნენ ზონდერები, ეგ ყველაფერი კარგად იცოდნენ ამათმა. და მე რო დამიჭირეს სოფელ დიღომში რო ცხოვრობდი და სახლიდან რო გამოვედი და გარეთ მელოდებოდნენ და იცოდნენ სად უნდა მივსულიყავი და იქაც დამხვდნენ. ეს თუ იციან, ის არ იციან, იმას მიყიდი ის ნარკოტიკურ საშუალებას, რავი, მე ვიცი და საერთოდ განათლება არ მაქვს, იურიდიული მხრივ, არაფერი არ ვიცი საერთოდ. და ტიპები, რომელსაც ხელი მიუწვდებათ ყველა ონლაინ სივრცეზე, ყველა სოციალურ ქსელზე. გამოდის, რომ საზღვარზე შემოდის ეს წამალი, ნაწილდება მერე თავარი იმისგან, რა ქვია, ბარიჯისგან, პატარ-პატარა წვრილფეხობაზე და მერე ის ავრცელებს ხალხში. ნარკო დამოკიდებულების ჭირდება ხელისუფლებას იმისთვის, რომ მერე დაიჭიროს ესენი, დაავერბოკოს და არჩევნებზე გამოიყენოს, როგორც ტიპი გამოვიდა ციხიდან 2021 წლის არჩევნების დროს კასპში და ჩვენ ვიყრიდით კენჩს ახალგაზრდები, შენ კარგად იცი. და იქ თქვა, რომ ბოდის გიხდით, რომ ვერ გეხმარებით, იმიტომ რომ ჩემს ძმაკასთან იყო რაღაცაში, ესე რომ ვთქვათ, დავალდებულებულივით იყო რა, რომ დაიჭირეს ოჯახურ ძალადობაზე. ჯერ ხო ეს რაღაცა იუვენალური კანონი და რაღაცა. მაგის კიდე ნარკოტიკზე ვარესია.
Ho, შვილის რაღაცა ვითომ ცემაზე დაიჭირეს, არა და არ უცემია და მოწმეთ და უდგა ეს და ახსოვდა რა ის პატივისცემა და უთხრა რომ ბოდიში რო ვერ გეხმარები შენი პატივისცემა მახსოვს, მაგრამ ციხეში შემოვიდა ტიპი, მითხრა რომ გაგიყვანთ აქედან და 50 ხმა უნდა მოიტანო, 41 რო იქნება შემოღაზული და იმასაც მოგიხსნით პირობით და ასაკავთ ისინი, ეს ბარიგები, ნარკომანები და ასე შემდეგ. Მოკლედ აი ეს არის ჩემი საქმე, მთავარი პრობლემა არის გაუნათლებლობა. Კეთახმები, ანუ ახლა გაუნათლებლობიდან იწყება საერთოდ ნებისმიერი პრობლემა და მე ვფიქრობ, რომ განათლებასთან ერთად შეგნებაც უნდა კონდეს ადამიანს, რომ თვითონ წესიერ მოქალაქედ შედგეს, მაგრამ ყველაზე მტკივნეულად მაინც რა მიმაჩნია, იცი? მე ჩემი პოზიციები მაქვს მაკულაპერთან მიმართებაში. Ну, ასე თუ ისე რაღაც დონეზე ადამიანი რო იზრდები, გარკვეულწილად სოციუმის წევრი ხდები, გაგშეხება იმ საზოგადოებასთან, როგორც ჩვენ ცხოვრობ და ვითარდები, გარკვეული მსოფლმხედველობა გიყალიბდება. შავისა და თეთრის გარჩევადობის აღქმის უნარი მინიმუმ ყველას აქვს. რა არის კარგი, რა არის ცუდი, ასე შემდეგ, მაგრამ პრობლემა არის თვალთმაქცობა. მე მივიჩნევ, რომ საზოგადოების 90% უმრავლეს შემთხვევაში ან იმყოფება ძალიან ძლიერი პოლიტიკური ზეწოლის ქვეშ, გავლენის ქვეშ. ეს არის პირდაპირ უკვე, ეს არის ტერორი, პოლიტიკური ტერორი, თუ არა ის დანარჩენი კიდე ქვენაწილები და პროცენტები იმყოფებიან როგორ კი თვალთმაქცური ზეგავლენის ქვეშ, იმიტომ რომ ერთადერთი განათლება გამოცდილების მიხედვით, რაც მიიღო საზოგადოების ფართო მასებმა, ეს არის ძალაუფლების მიმართ თავის მოხრისა და პატივისცემის მისეული გაგებისა და აღქმის უნარი. რადგან შენ სწორი ხარ, არ არსებობს საზოგადოებაში სახელმწიფოებრივი განათლების, მოქალაქის მიმართ თავისი ვალდებულებების შეგნების და საზოგადოებრივი აღზრდის პლატფორმა. არ არსებობს. და ეს შრეები ქვეყანაში ხელში აქვს ჩაგდებული. მე ვიპირდაპირ ვიტყვი ამას უცხო ქვეყნის გავლენის აგენტებს და ისინი ძალიან კარგად არანჟირებენ საკუთარ ინტერესს ამა თუ იმ თანხების საშუალებას, რომელიც მოზიდული აქვს უცხო ქვეყნებიდან. ეხლა შეიძლება ძიმე ფორმულირება გაუკეთე ამ ყველაფერს, მაგრამ აი ძალიან მარტივად ვიტყვი რა. ძალიან მარტივად ვიტყვი ყველაფერს. სახელმწიფო რომელსაც აქვს ძალაუფლება და აქ ერთადერთი ავტორიზაცია ძალის გამოყენების დღეს გვეუბნება, რომ თურმე ნარკოტიკთან მიმართებაში იმით შემოიფარგნენ, რომ კანონპროექტი შეიტანეს და გაამძაფრეს სარჯელი ნარკოტიკის მოხმარებაზე, მოხმარებაზე კიდე ცალკე თემა არის ესენი, ეს მე ამ ლაბირინთებში ახლა არ ჩავ და რეალიზაციასთან მიმართებაში. სინამდვილეში რა ხდება, იცი? თვითონ არის ნარკოტიკის გამზაღებელი ხელისუფლება. ხელისუფლება აკონტროლებს ამ ბიზნესს, ისე როგორც ხელისუფლება აკონტროლებს ნებისმიერ დიალოგს, ნებისმიერ სოციალურ სივრცეს, ნებისმიერ საბანკო ანგარიშს, ყველაფერს, ყველაფერს ტოტალურად აკონტროლებს კოცების ხელისუფლება, როგორც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება. და როგორ მიმდინარეობს ტრაფიკი ჩვენ ტერიტორიაზე, მოგახსენება ხო, ძალიან მე ვიტყოდი, რომ განსხვავებულად დამახასიათებელი გეოგრაფიული ზეგანი გვიკავია გეოპოლიტიკურ რუკაზე და ეს მარტო იმაში არ არის გამორჩეული, თქვა საქართველოს ვინ ესაზღვრება ან რომელი პოლიტიკური ინტერესებისად გადის. იმ პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც ჩვენ ქვეყანაზე გადის, ჩვეულებრივ ჩვენი მოსახლეობა ხდება მოწყვლადი, რომ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებმა გამოიყენონ. ეს ნარკომანია არის ჩვეულებრივი ბიოლოგიური იარაღი, რომელიც მანიპულაციას უკეთებს ქვეყანაში პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური შრეების აგზნებადობას, ამ პროცესების მართვას და ხელში დაკავებას. მე ხა ბევრამეში შენ შეიძლება გეთანხმებოდე, ბევრამეში შეიძლება არ გეთანხმებოდე, მაგრამ მე რო ვაკვირდები და ვწავლობ, კი არ ვაკვირდები, ამას ვწავლობ რა, ჩვეულებრივ ქვეყანაში რა იწვევს, თქვა, ნარკოტიკის ასეთ დიფუზიას. რა იწვევს, იცი? პოლიტიკური ინტერესები. პოლიტიკური ინტერესები. ვისაწყობს დღეს საქართველოში ახალგაზრდა თაობის მოსპობა, ან მინიმუმ მართვა? შენ თუ ახალგაზრდა თაობას მართავ შენ ჭკუაზე, ეს ის დაახლოებით იგივე რაღაცაა, რაც შენ მის იდეას, თავისუფლებას და ნებას პოპ. ესეთი რაღაცა აწყობს ხელისუფლებას, აწყობდა ხელისუფლებას და ასეთი პოლიტიკური გემოვნებით თუ გაგრძელდება საქართველოში ცხოვრება, ალბათ მომავალ ხელისუფლებასაც მოაწყობს
ახალგაზრდა თაობის საკუთარ მუჩში ყოლა. Ეს არის დამღუპველი, მე კიდე ერთხელ გიმეორებ. Მე მინდა ერთი ისეთი შეკითხვები დავსვა. Ჩვენი ქართული შენაერთები წლების მანძილზე ღებულობდნენ სამშვიდობო ოპერაციებში მონაწილეობას, ნუ ვიცით რომ კოსოვოდან, ну, არ მინდა იქეთ კიდე წაყვე აფრიკები და ისინი სხვა თემა არის, მაგრამ ეს უფრო იყო ალბათ დეკორაციისთვის, მაგრამ ძირითადად ქართველ ერს დანაკლისი ქონდა ავღანეთში საბრძოლო მისიებში და იყო ასევე მსხვერპლი ერაყში, ხო? კარგად ვიცით. Მე მინდა ესეთი შეკითხვა დავსვა. ძალიან მარტივი შეკითხვა. სად მიდიოდა ის ნარკოტიკი, რომელიც ხელისუფლებას მოქონდა ავღანეთიდან? ეგრეთ წოდებული სუფთა. Ახლა დღეს იცი, ბევრი თემა არის ამასთან დაკავშირებით, ძალიან ღრმა თემაა რო გავყვე, 19 წლის გოგო მოკვდა ბასიანთან, ძალიან მტკივნეული თემა არის, გულახდილად ვიტყვი, მაგრამ ხალხი კარგავს აქმის უნარს, გონია რომ თითქოს ყველაფერი ახლა დაიწყო და ის ახალგამოჩეკილი ტიპები, ეგრეთ წოდებული სასულიერო პირები, რომლებიც ხელისუფლების სხვადასხვა ეშელონებში ტრაქს ულოკავდა ედუარდ ჩევარდნაძის მთავრობას, ააკაშვილის მთავრობას, ღარიბაშვილის მთავრობას, გამოდის და ბასიანთან ატარებს პარაკლისებს და გვაჯერებს, რომ პრობლემა იმაშია თურმე, რომ საღაცა დრაკონს კუჩი დაარტყა ლახვარი. მე კიდევ ერთხელ გეუბნები, რომ სიყალბე ღუპავს ადამიანის საზოგადოებას. ჩემი პოლიტიკური აღქმა და სოციალური აღქმა ამ ყველაფრის და არავინ არ სვამს კითხვას, ეს ეგრეთ წოდებული სასულიერო პირები, ეს ყანდურები. აი ეს ვიღაცა შალიკო, მამა შალიკო, ეს საპატრიარქო შალიკო. რატომ არ მიდის? როდესაც ქართველ ერს უმრავლესობა, შენ კარგად იცი, ჩადებულია ბინები ბანკებში და ბანკები მომაკვდინებლად მათ ასახლებენ ტირანიული და დრაკონული მეთოდებით, ყრიან პატარა ჩვილი ბავშვიან ოჯახებს გარეთ. რატო არ მიდის ხელისუფლებასთან? რატო არ მიდის იმ ხალხთან? რატო არ უდგება გვერდზე? რატო იქ არ ატარებს პარაკლისებს? ამ ვიდეო ლაივს ჩამოვირახე, ნახავს ათასობით ადამიანი. მე ძალიან კარგად ვფლობ, როგორ განვახორციელო გაშუქება ამ ყველაფრის და ყველას მოუწოდებ, რომ გავრცელოს ეს. მე ნებისმიერ დროს ჩემი სიტყვების პასუხისმგებელი ვარ და მზად ვარ ამ ეთერში ჩავდო ნებისმიერ წარმომადგენელი და მოვისმინო პასუხი. მაგრამ პასუხად მე რას ვიღებ, იცი? ქართული ოცნების პროპაგანდონურ დიახმაპატიეთ, მაგრამ ზუსტად ეს სიტყვაში ესაბამება ტელეკომპანია იმედზე, მიწვეულ მამა შალვას იმ იმედზე, იმ მრავალცოლიანი ნუეს გადაცემაში, სადაც წარმატებით ხვდებიან ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრები, მინისტრები, სხვადასხვა პროპაგანდის ელემენტის წარმომადგენლები და იქედან ვისმენ მის ცრუტირილს და კიდე არ ვიტყვი ხა ესა გაუნათელებელი რელიგიის არმცოდენე უღირსი ვირთხა და ვისმენ იმას, რომ როგორ დაიჭირა სიზმარში ეშმაკი ყურებით. Da, რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის მერე მე ვსვამ კითხვას თრუმორწმუნეობით, სიყალბით, ერისურში ჩაფურთხებით და ნარკოტიკული სიბრმავითა და თრობით, სადამ დავაპირებ ჩვენი ცხოვრების გაგრძელებას ქართველებო და ფანატიზმით. მე კიდევ ერთხელ ვამბობ რა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ ხალხს თავი განცხადებული აქვს ეკლესიად, არ არის ჩემთვის ეკლესია ჯაღმაიძე. გულახდილად გეტყვით ამას რა, არ არის ჩემთვის ის კაცი ეკლესია, რომელიც მის შულზე გადააფორმებს ეკლესიის ქონებას და შუპუსუ ბუნ არმეშლება, შუპუსუ ბუნაგი აქვს ესეთი შექმნილი მის შულს, სადაც საპატრიარქოს მილიონობით ქონებას აფორმებს და არენდირებას უკეთებს ეს ადამიანი. და კიდე ეს ცრუშალვა, რომელიც იქ ცრუ რაღაცა იმგენს აკეთებს, ძალიან ბევრი ერთ რამია ერთმანეთთან სინთეში და კავშირში. უბრალოდ ახლა რა იცი, ამ მოვლენების დანახვა ისე აუცილებელი სწორად, როგორც აი დიდი მოზაიკიდან პატარა ნამტვრევების ამოღება. არეუბნებიან საზოგადოებას სიმართლეს. დღეს ახლა მთავარი თემა არის ის სააკაშვილის ყოფილმა ხარჭამ ნიჟარაძემ როგორ იმღერა ანკორა. ძალიან მნიშვნელოვანი თემა ახლა ეს სოციალურ ქსელებში. Da, კიდე ის არის მნიშვნელოვანი, ბაბი კირგიტაძემ ფილარმონიის დარბაზში როგორ გადაიტანა საკუთარი ტრაკი ერთი იარუსიდან მეორე იარუსზე. აი ესეთი რაღაცები ხდება საზოგადოებისთვის მიწოდებული, ამაზე იხარჯება თანხები ორივე პოლიტიკური ორგანო, როგორც ხელისუფლება და ისე ოპოზიცია, ნაცვლად იმისა საზოგადოებას მიაწოდოს მისთვის
არსებითაც მნიშვნელოვანი საკითხები დაკავებულები არიან იდეოლოგიურ და ნარკოტიკული იმის საკვების მიცემაში, ბიჭო. Და ამას რო უყურე, პროსტო გული მტკივა. Მე გული მტკივა, ძალიან მტკივა ამაზე გული და კაცი არ მეგულება რომ გამო თუ ვინმე ამ ლაივს მოუსმენს, იცი რა, ოხ შე ასე თუ შენ ეკლესიას ებრძვი, რაში გამოიხატება ეკლესიასთან ბრძოლა? რაში გამოიხატება? მან ნახე ერთი, შეიძლება მე ვწდები, აი დღეს იმიტომ გავაკეთე ეს ლაივი შენთან ერთად რა, გამოიღე სახარება და წამიკითხებაც, რომ ამათ პირობა აქვს დადებული, რომ ჩაიცვეს ანაფორა, პირობა აქვს დადებული უქონლობის. Მილიონობით ჯიპები ყავს ნაღიდი. ეხლა ეს შალვა გამოდის და $4,000-$5,000 iPhone 15 უკავია ხელში. Როგორ 200 ლარიანი ტელეფონით არ გაშუქდება ლაივი და ვერ ილაბარაკებს? Როგორ იმითი $5,000-იანი ჰაჰა ჯიპი თუ იმითი ვერ იგვის რა უბედურება, განადგურებული ერის კისერზე ცხოვრება და მე ამათი თვალთმაქცური მიდგომა, რომ პარაკლისებს იხდიან, რომ აი და ვაიმე თურმე ვიღუპებით. მე შეიძლება ვცდები. Და ჩვეულებრივ მოტივებას ვითხოვ ყველასთან მიმართებაში, მაგრამ ჩემთვის ყველაზე მძიმე ნარკოტიკი არის იდეოლოგიური სიგახრწნილის მოცემა და მე იძულება, რომ ეს დავიჯერო რა. გეუბნები, ეს ძალიან მძიმე შედეგი არის. შენ ამბობ, რომ თეატრ ლუკიანმა მრავალთავრობას გაუძლო, რამდენს გაუძლნენ ამ საპატრიარქოში ჩაბუდებულმა ჩათლახებმა? ეროვნული ხელისუფლება მოსკვის გვერდში დაუდგნენ კიტოვანს, ქართველი ერის გენოციდის მომწყობ ნაძირანას, ჯაბაიუსელიანს, შევარდნაძეს და კიდე მიყოლებით ამათ ნაჩლავდნენ და დაკავებული იყვნენ ამათი მირონცხებით. მერთომ აპატია, მერე ზოგმა მითხრა, რომ ესაო რა ქვიაო, ამ ახლა ამ ნემსაძესო გამოიყვანეს ახალი გვარი, აღარ მახსოვს რა ახალი ისახავთ, რა ქვია, ინტერნეტ ქადაგებელი, რომელიც ვახტანგ გორგასლის ქვევიდან ძეგლის ქვევით იღებს ლაივებს და ის გვაგინებს ახლა. როიცოდი. ხო, ერთი ცუთი რამინი. ხო, ნუ მაგაზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკე, მაგრამ რა არის ცი, ამას თუ ეშლება თუ რომ თურმეო ისაო რა ქვია, კაცეო, აღსარების მიცემაო და ისო და მაშინ ქრისტეს მოსწავლეცო იყო იუდაო, მაგრამ ამათ რა ეშლებათ იცი, ქრისტე რო იუდა დარგადაქცეულა, ეს ეშლებათ რა. ამათ რა ეშლებათ იცი, ქრისტემ რო დაარბია სინაგოგასთან მდგარი ნაძირლები მამაჩემი სახლიო სავაჭრო ცენტრამ და გიქცევიათ. ასეთ შეკითხვებს ვერ პასუხობენ. ბუნებაში არ არსებულ რაღაცა ხელიდან გამოწოვილ თემას უბერავენ და ამართლებენ ყანდურიზმს ქვეყანაში, კაცო. გეუბნები რა, ანუ მე არ ვიცი, გულახდილად გეტყვი, მე არ მინდა რა ჩემი დიალოგი გამიგრძელდეს, მე მინდა ამაზე შენი აზრი მოვისმინო რა. აი, რასაც შენ ამბობდი ახლა ზუსტად, $5,000-იანი ტელეფონები, ზვირადღირებული მანქანები. დღეს ზუსტად კომენტარი გავაკეთე მაგაზე, ერთ-ერთი პოსტი იყო, სადაც ჰუჯაბის მეუფეზე იყო საუბარი, რომ თურმე ცოლი მოიყვანა. ჯერ არავინ, მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მოიყვანა თუ არ მოიყვანა. ეს კიდე გასარკვევია, მაგრამ გაურკვევლად საზოგადოებამ დაიწყო საკუთარი თავის რეალიზება აი ამ ინფორმაციაზე. მოწინააღმდეგეები მტკიცებით ფორმაში ამბობენ, რომ მოიყვანა და მისი დამცველები ამბობენ, რომ არ მოიყვანა, მაგრამ არც ერთმა არ იცის ფაქტობრივად რა მოხდა. ეგ ერთი. მე ერთ-ერთმა დაწერა და მე გამახსენდა, რომ ეგ მართალი ინფორმაციაა, მაგ ჯანდელიანმა, მაგ მეუფემ. $265,000 შეიძინა მანქანა. მე იქ ვიღაცამ დაუწერა, რომ ეს ვაჩუქესო. მე იმ მჩუქებლის დედა ვატირე აი ამ გაღატაკებულ ქვეყანაში. ნახევარი მილიონი კი არა, მეოთხედი მილიონის თანხას რო იღებს თან დოლარში და ჯიპს რო ყიდულობს მეუფეს, რომელიც შენი თქმის არ იყოს უქონლობის აღთქმა აქვს დადებული და თურმე ისეთი საჭიროებას მოითხოვს მარნეულის ის მეუფე, თურმე მარნეულში მithumetes სუის არის, ვაკე ადგილია, მარნეული პამიდურის მეტი არაფერი არ მოდის. იქ თურმე ისეთი საჭიროება ყოფილა, $265,000 შეფასებული მანქანა იყიდოს, Lexus-ი, ბოლო მოდელი.
და ეს ვიღაცა კეთილ ადამიანმა აჩუქა. მის სიკეთეში მე ეჩვი მეპარება, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში სადაც 10,000-ობით ბავშვი შიმშილობს. 10,000-ობით ბავშვი ყოველწლიურად კვდება შიმშილისგან. მოხუცები მათხოვრებად იქცნენ. 2 მილიონზე მეტი ემიგრანტი ყავს, 1 მილიონი ჩემოდანზე ზის. ხალხი კომუნალურ გადასახადებს ვერ იხდის და დენი და გაზი აქვს ჩაჭრილი. 10,000 სტუდენტზე მეტი სტატუსი შეჩერებულია და აი ასეთ ქვეყანაში თუ ვერ ნახეს ჯანდელიანზე მეტად დასახმარებელი ხალხი, მართლა მაგათი უნამუსო დედავატირე, მაგათი ბრმა დედავატირე და მაგათი ბრმადმადიდებელი დედავატირე. იმიტომ რომ ესენი არიან ჩვეულებრივი მათხოვარი ხალხი, რომლებიც არც სულის ხონებისთვის იბრძვიან, არც სხვა ადამიანების დახმარებისთვის იბრძვიან. ესენი არიან თვალთმაქცები, რომლებიც სასულიერო პირებთან იწერენ პლუსებს, რომ რამე რო იქნება მე მათ ბიზნესში, რაიმე საზოგადოების მიერ წინააღმდეგობა იქნება, ეს სასულიერო პირები იქნებიან თითქოს ქრისტეს ჯარისკაცები. და როცა სასულიერო პირი გიცავს შენ რაიმე საქმეში, ეს რა თქმა უნდა შენს სიმართლეს უფრო დამაჯერებელს ხდის. სიმართლეს კი არა და ესენი რა თქმა უნდა სიმართლეს არ იტყვიან. ხო და კეკელია, შალვა კეკელია, მამა ვაკეთ წოდებული კეკელია, რომელიც კეკლუცობს და თავისი კეკლუცობით ალბათ ცელს გამოისვავს იმ გრძელ კისერში, იმიტომ რომ როდესაც იცი, რომ ქვეყანაში მე ვიცი, მე ამ საქმეში თითქმის გაურკვეველ ადამიანმა, რომ წამალი შემოდის ირანიდან, წამალი შემოდის თურქეთიდან და აი ამ აზერბაიჯანიდან. Ну, ეხა ყველაზე მსხვილი შემოტანა, ხო, აზერბაიჯანი, ხა ირანი ჩვენ არ გვესაზღვრება, ან აზერბაიჯანიდან შემოიტანენ, ან სომხეთიდან. წარმოიდგინე, რამდენი იმის გამოვლა უწევთ, რამდენ საბაჟოზე არის აზერბაიჯანი. აზერბაიჯანი სერიოზულად გვესაზღვრება და სერიოზულად შემოდის იქიდან ნარკოტიკი. წითელი ხი. ხო, ან იქიდან შემოვა, ან კიდე იქიდან შემოვა, რა ქვია, სომხეთის საზღვრიდან. ჩვენ არ გვესაზღვრება პირდაპირ ირანი. ხო და ლოგიკურია ეგ. ისედაც იგულისხმება. ხო და მე და შენ ვიცით ეს ყველაფერი. მე და შენ ვიცით კი არა, კაცო, ქვეყანაში 270 ნარკობარი გადაიჭირეს ეხლა 2 დღის განმავლობაში. არა, ბოდი, რა, მე მგონია, რომ აი ეს ბარიგების დაჭერა 250 ბარიგი, ეს არის ჩვეულებრივი შოუ დადგმული, ეს არაფერს არ ნიშნავს ჩემთვის, მაგალითად, რას ნიშნავს 250 ბარიგადა დაიჭირეს. ეხლა ციფრი გაზრდილია, რა თქმა უნდა. არა, გეტყვი გულახდილართ, ხელისუფლებას რო უნდოდეს დღეს, აი დღეს, ერთი ბარიგა ვერ გაიხარებს ერთი კვირის მანძილზე საქართველოში. ერთი ბარიგაც კი ვერ გაიხარებს. თავიდან ბოლომდე მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ 99.99% საქართველოში ნარკოტიკის მიმოქცევა არის ხელისუფლების მიერ ან დაპროგრამებული და ან ხელშეწყობილი. სხვა ალტერნატივა ამას არ აქვს და იყენებენ, როგორც გითხარით, ამ ყველაფერს შავი ფულის აკუმულირებისთვის, რათა მოგვიანებით შემდეგ იქნას ეს ფული გამოყენებული არჩევნებში. ამას აკეთებდა შევარდნაძის მთავრობა, ამას აკეთებდა სააკაშვილის მთავრობა და აკეთებდა ძალიან სერიოზული მასშტაბებით და ამას აკეთებს დღევანდელი ქართული ოცნების ხელისუფლება. ეჭვი არ შეგეპაროთ იმაში, რომ საქართველოში ნარკო ბიზნეს ხელისუფლების გარდა ვინმე კრიშავს. ეს არის ღრმა სიცრუე. ეკა ბესელიას პორნო ვიდეო. უბრალოდ ვიღაცამ რო ვიღაცას გადაუგზავნა და ნახე რა ვიდეო გავრცელდა. ამაზე ხალხი დაიჭირეს, იცოდნენ რამდენ კაცში გავრცელდა და ვინ გავრცელა. როგორ დავიჯერო ახლა ნარკო ბარიგადა, ნარკო დამოკიდებული ერთმანეთთან კომუნიკაციის პერიოდში, როდესაც ურთიერთობენ. ეს არის ის უშიშროება. რასისულელი. რა არის ირაკლი, იცი, ახლა შენ მოგეხსენება, რომ ერთი არის ნარკობარიგა, მეორე არის ნარკომომხმარებელი, სამწუხაროდ გამიგე, მე ძალიან ბევრი ნაცნობი მყავს, რომელიც ამ უბედურებაში იქნა ჩართრეული. მათ შორის პროფესიონალი სამხედროები იქნნენ, იმიტომ რომ თავის დროზე მათზე არ განხორციელდა შესაბამისი მკურნალობა. ამ ადამიანებზე ძალიან ბევრი მათგანი იმყოფებოდა პოსტტრავმულ პრობლემებში ომის მერე. და ნუ მოხდა ეს ყველაფერი და ნუ ყველაზე კარგად თუ ვინმე აცნობიერებს თავის ჩართულობას და თავის უბედურებას
ამ პროცესში რასაც ნარკომანია ქვია, ალბათ ეს ადამიანები არიან, იმიტომ რომ მათ იცი არასთან ჩეხება რა. და შენ იცი რომ გარდა იმისა რომ მე ორგანიზაციას ვქონდა რომელიც სამხედროებთან მიმართებაში აკეთებდა უსაფრთხოების თავდაცვის თემაზე, მე მქონდა ამ ბიჭებთან დიალოგი რა, ძალიან სერიოზული. ნარკომანები არიან რა. და იცი რა მითხრა ეს? ჩვენ წამალს ვკიდულობთ პოლიციისგან. Ჩვენ არ აკვავს ცოლშვილიო, დაგშორდაცო, ჩვენ განადგურებული ადამიანები ვართ სკერზეო. დაჟე ადამიანები რას მეუბნებოდნენ, იცი? ამას გეუბნებით და რა თქმა უნდა გთხოვთ, რომ ჩვენთან ურთიერთობა აღარ იქონია. იმიტომ ხვალდაზე მოგვადგებიან იმისთვის, რომ შენ ცუდი გაგი, ესენი არიან ეშმაკის პირში მყოფი ადამიანები, რომელსაც ცალკე ბიოლოგიური პროცესი უღებს ბოლოს. ცალკე სახელმწიფო, რომელმაც გაყიდა და გააუბედურა და ცალკე პოლიცია, რომელმაც იცის მათი წარსული და ამ მდგომარეობაში ამყოფებს მათ. შინაგან საქმეთა სამინისტრო ყიდის საქართველოში ნარკოტიკს. პირველი რეალიზატორი ქვეყანაში არის შინაგან საქმეთა სამინისტრო და ბატონი გომელაური. და ბატონი გომელაური დაკავებულია იმით, თუ როგორ დააგროვოს ბიზნესი. მისი წარსულიდან გამომდინარე, ჩვენ ყველა ვიცით, რომ გომელაურის წარსული არაფერი არ არის, თუ არა ბიძინა ივანიშვილის კარზე კისტის თობებით მერცხლის ბუდეების დანგრევა. ეს იყო მისი ვალდებულება და დღეს მისი შვილი, ანა გომელაური, იმყოფება გერმანიაში ცნობილი კორუმპატორის იზორიას ყოფილი თავდაცვის მინისტრის კარზე გერმანიაში, რომელიც ელჩად არის გაგზავნილი, და იქ უღებს საქართველოს ბიუჯეტს სისხლს. აი ახლა მე ჩვენ გვიყურებს 128 ადამიანი და მე მინდა ყველას ვთხოვო. მე მინდა ყველას უთხრა. მე ყველას მინდა მოგიწოდოთ. მე გელაპარაკებით ამას როგორი ადამიანების სახელით, იცი, რომლებსაც ავღანეთის მისიაში 2008 წლის ომში ერაყში აქვს სერიოზული საბრძოლო გამოცდილებები და ეს ადამიანები დაჭრილები, გაუბედურებულები იყვნენ ზოგი და ჩაეშვნენ ამ უბედურებაში, რომ ის პროცესები გაეყუჩებიათ. პოსტტრამბული სინდრომების შემდეგ ჩაიძირნენ ამ უბედურებაში. მათ ჩვეულებრივ სიტყვას გადმოგცემთ, რომ ნარკოტიკის გამავრცელებელი საქართველოში არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. ნარკოტიკის გამცელებელი არის საქართველოში გომელაურის უცხება და გომელაურის უცხება ახდენს პოლიტიკური ინტერესებით საქართველოს მოქალაქეების გამოყენებას და შავი ფული აკუმულირდება იმისთვის, რომ მოახდინონ დესტრუქცია, მოქალაქეების გადაბირება თუ არასწორი მიმართულებით წინასაარჩევნო პროცესების დაფინანსება. ამას ხო ცენტრალური ბიუჯეტიდან ვერ გააკეთებენ, ამას აკეთებს ნარკოტიკი საქართველოში რა. რაც შეეხება ოპოზიციას და ოპოზიციის მოწყობილ ეგრეთ წოდებულ მიტინგებს, მე არ დავასახელებ კონკრეტულად რომელს, აქაც გამოყენებულია ნარკოტიკი და აქაც გამოყენებულია ქსელი ეგზალტირებისთვის. მე საწინააღმდეგო არაფერი არ ამა ქვეყანაში ოპოზიციური მოძრაობის, ახალგაზრდების გამოსვლის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ახალგაზრდების მობილიზაცია ნარკოტიკით და ჩვეულებრივი ფსიქოიარაღით, ეს არის სერიოზული უბედურება ქვეყანაში, რომელიც ჩვენ მოგვსპობს. აი ამის თქმა მინდოდა მე ირაკლი. მართალი ხარ. მე ახლა ეგრე დეტალურად არ ვიცი, იმიტომ რომ ჯარშიც არ ვარ ნამყოფი და შესაბამისად შენ კონტრაქტიც იყავი ომის გამოიარე და უშუალო შეხება გაქვს მაგ ადამიანებთან. მე უბრალოდ მარტივ ჭეშმარიტებას ვუყურებ, მე თუ ვიცი სრულებით უსწავლელმა მაგ სფეროში იურიდიულ საქმეში, რომ ეკაბესელიას პორნოს გავრცელებაზე იჭერენ ადამიანებს და იციან ვინ ვის გაუგზავნა მესენჯერით. მე მგონი ისიც უნდა იცოდნენ ნარკოტიკურ საშუალებას, როგორ ყიდის გამსაღებელი და სადუმადა. არ არსებობს, აი ყველანაირ ძალაუფლებას ფლობს ხელისუფლება. ეს იქნება ინტერნეტზე წვდომა, ეს იქნება აგენტურული კლანები.
იცით რამხელა სერიოზული ფული არის ქვეყანაში გადახდილი ფარული ბიუჯეტიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს და უშიშროებას და საგარეო დაზვერვას. აქ თავისი ბიუჯეტი, რომელსაც ვერავინ ვერასდროს ვერ გააკონტროლებს, რაში დაიხარჯა. Tu ara în dobiș gupis garda. Și în albat mogă să ne bani. Dobiș gupis mi-e zis, e schile țalge să gitxavia. Magram, rași ai ții să acme. Ai ies puli zustat i hargeba magași. Agenturul i taci gupe pe biscadzliere bisa. Romeli țunda muem să acolo. Scoi ca nași. Tu cuat antinarcoticul politica. Tu cuat sagareo tazuerui. Usa tu cuat bazru armohtes politicului interese. Tu cuat ca nași ragații da guiva. Ești ola pe i hargeba rași. Ții helșeț obași. Ro საქართველოში გაიზარდოს ნარკოდამოკიდებულება. Ჩემი ვისაც არჯერა, შეუძლია მივიდეს იმას რეაბილიტაციის ცენტრებს ვერ დავარქმე, მეტადონის პროგრამას გადახედოს. Შენ ვერ დაიჯერებ როგორი ხალხია შიგნით ჩაქრებული. Აი ძალიან მარტივად გეტყვი რა, ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსი ვოლსკი ნარკოდამოკიდებული ჩათლახი დედაატირებული. Სახში მიაქვს მისთვის წამალი იმისთვის რომ მიეცეს კაიფს. Აი ამას გეუბნები როგორ იცი? Აი თუ არა მე თუ წდები, ჩამოვიდეს აგერ ვოლსკი საფრანგეთში, მე გადავიხდი მაგის ფულს და მე დამაგან ჩავაბაროთ ნარკოტესზე სისხლი. Ვერ გააკეთებს ამას ვერასდროს, რატო იცი? Იმიტომ რომ ჩვეულებრივ ნარკომომხმარებელია. Და არა მარტო მაგი, კაცო, მე კონკრეტულად ასე პერსონალიზაციას კი არ ვახდენ იმეს. Რამდენი არ იცი თანამდებობაზე შინაგან საქმეთა სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროში როგორ შეიძლება? Მე რა არის იცი უცხო ქვეყნის სპეცსამსახურს, რომელიც დაინტერესებულია შენ ქვეყანაში ყოველთვის კონდეს თავისი 100%-იანი იდეა გატანილი, ყოველთვის უბიძგებს იქეთკენ, რომ თანამდებობებზე მოვიდნენ ან ნარკოდამოკიდებული პირები, ან მოვიდნენ ნოთები, ან მოვიდნენ მეტრაკეები. Აი ძალიან პატარა მაგალითს გეტყვით, ალბათ მეორე ეთერისთვის თუ ვინმეს რაღაცა ეჭუში ეპარება, აქ შემიძლია განახოთ ის სერტიფიკატი, რომელიც მე თავდაცვის სამინისტროში ყოფნის დროს ვაზიანის სამხედრო ბაზაზე გავიარე ეს კურსი და ჩამოსული იყვნენ ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო ბიუროს ოფიცრები, რომლებმაც წაიკითხეს ეს ლექციები სახელმწიფო დაზვერვის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. Და ამერიკაში, რომელიც შენ მოგეხსენება როგორი ლიბერალური ქვეყანაა, ხო? პირველი საფრთხე სახელმწიფოსთვის და სპეცსამსახურებისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვინც უნდა ზრუნავდეს ქვეყნის უსაფრთხოებაზე, არიან სწორედ ეს სამი კატეგორია: ნარკომანები, მეტრაკეები და ლოთები და მოთამაშეები. მაპატიე კიდე ერთხელ დავამატებ რა. სათამაშო თემა და დამოკიდებულებითი ეგრეთ წოდებული ლომკა და ცოდვების მიმართ ახლა მოვლენების მიმართ დამორჩილება ამ ხალხის ფსიქოსამყაროში აბსოლუტურად რადიკალურად სხვანაირია. შენ თუ ხარ რომელიმე ამ შტრიხის მატარებელი, შენ აბსოლუტურად სხვანაირად გიყურებს ამერიკის უსაფრთხოების სივრცე. Სხვა თემაა დემოკრატია. Შენ შეიძლება იყო მეტრაკე და დაიიკაო თანამდებობა, მაგრამ ის უწყება, რომელიც ვალდებულია შენ გაკონტროლოს, ყოველთვის გაგანკონტროლებს ამ შტრიხიდან გამომდინარე. გეუბნები, გულახდილად, ეს არ არის ჩემი მოგონილი თემა, ეს არის ლექციიდან ამონარიდი, რომელიც მე წამიკითხეს იქ, როგორც მაშინ სამხედრო პოლიციის თანამშრომელი ვიყავი, რომელიც თავდაცვის სისტემებს აკონტროლებს და ექსაჰაერო მიმართულებას, ახლა სხვა თემაა აქ და არ წავალ. მაგრამ მათი კუთხით ეს იყო საფრთხე სახელმწიფოსთვის. ყველა ელემენტი, მოთამაშეები, მეტრაკეები, ნარკომანები და ლოთები. საქართველოში თანამდებობაზე არიან, მე როგორ ლოთებზე მაკლაპარაკი, იცი, ქრონიკულ ლოთებზე, რომლებსაც შეუძლიათ სასმელის გულისთვის ყველაფერი იკარგონ. შენ იცი, რომ ასეთი ხალხი არის ხელისუფლებაში და არა მარტო ხელისუფლებაში, ყველა შენ ძალაუფლების სახელმწიფო კონტროლის მექანიზმის სასამართლო ძალოვანი უწყება, საპარლამენტო უწყება, ჟურნალისტიკა სხვათაშორის როიცო და ძალიან ბევრი ადამიანი წამყვანი თანამდებობებიდან ჩათრეულია ამ ცოდვით ამ უბედურებაში. ფაქტიურად რა გამოდის? ქვეყანაში არ არსებობს კონტრდაზვერვის სამსახური, რომელიც გაუწევს კონტროლს, რომ სხვა ქვეყნებიდან ხომ არ ხდება ჩვენი ქვეყნის იდეალური, იდეოლოგიური დივერსიფიცირება.
არ არსებობს. პირიქით, ად ვერ გეტყვი, ქვეყანაში შეიქმნა პარტიები, რომელიც სხვა ქვეყნის ერების ინტერესს ითვალისწინებენ. Da, მარტო კი არ არიან ეს ხალხი. Ეს ხალხი აგერ კოლაბორაციაში მიიმყოფება საპატრიარქოსთან. Ამის კომი. Შენი აუდიტორია გესალმება და აქედან გამარჯობა, მოგესალმებით. Ო, ვიცი, ბევრი გვიყურებს და მე იმედი მაქვს, რომ მასა ამ ყველაფერს მოგვენებით გააზიარებს. Ჩემი მიზანი არის ის, რომ საზოგადოების ფართო მასებმა გაიგონ, რომ იმედის ტელევიზიის გარდა, რუსთავი ორის ტელევიზიის გარდა, სხვადასხვა ტელევიზიების გარდა, რომელიც მხოლოდ პოლიტიკური ტრიბუნა, არსებობს სხვა სივრცეები, საიდანაც ხდება სწორი ინფორმაციის მიღება. Მე ნამდვილად ახლა ვერ დავაფინანსებ ამ ბლოგს, რომ გავრცელდეს, დიფუზია ქონდეს და ამაში პულს არ გადავიხდი, მაგრამ საზოგადოების დაინტერესებულ ნაწილს, ვისაც უნდა სწორი ინფორმაცია მიიღოს, ის მოძებნის ამას. Როგორც აი ნათქვამ, ვინც ეძებს ის პოულობს და აღვლებთ ისეთი ვარიანტია რა. Კიდე რაზე მინდოდა იცი გამეკეთებია აქცენტი? ქვეყანაში განათლებასთან ერთად მომსპარი იქნა კულტურა, როგორც ნახნიშნე რა. Მაგალითად, როგორი ვარიანტია, მწერალთა კავშირი გახდა ისეთი ადამიანების თავშესაფარი, როგორც არის გიორგი მასხოლია. გიორგი მასხოლი არის საქართველოს თურმე პოეტი და მწერალი. Мне ახლა თუ არ იცით ფართო მასებმა გეტყვით. Мне ახლა გიორგი მასხოლიას არ მეფძვი რა. არ მე საერთოდ არ ვთვლი ამ ადამიანს დუელიანტად, რომ მაგის წინააღმდეგ ნებისმიერ ფორმაში შეიძლება ცნო რაღაცა ბრძოლა, მაგრამ როგორც წეღან აღნიშნე ჩემ გამოსვლაში, მეტრაკეებიც ერთ-ერთი სერიოზული როლის შემსრულებლები არიან ამ სამყაროში და თურმე გალაქტიონის, ტიციანის, ლადუასათიანის ქვეყანაში ეს არის თურმე დიდი პროზაიკოსი, პოეტი და ლიტერატორი. მე მინდა შევეკითხო კულტურის მინისტრს აქედან. თეატრულუკია საზიზღარ არსებას. Შეუძლია ამიხსნას, რატომ არის გიორგი მასხულია საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი? რა დამსახურებით არის? ან შეუძლია ამიხსნას, რა დამსახურებით არის საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი ვიღაცა კორეიმა ტორესი? სახელი შეუცვლია იმას, რაღაცა ესპანური სახელი მოწონებია და ფსევდონიმი, ასე უკნია ფალოსი და ირკვა სახელი, ჩემი პრობლემაა. ტორესა, ხო? ტორესა მოსი თუ. ხო, არ ვიცი, მე ასე და ვიმახსოვრე რაღაცა კორეიმა ტორესი. ეთყობა ძალიან ბევრ სერიალებს უყურა ესპანურს და მაგითო. ხო და ძალიან ბევრი შეკითხვები მაქვს, მაგალითად იმასთან დაკავშირებით, აი სექსუალური იმისი ამბების გადმოცემა რო ხდება პროზებით, ლექსებით, ლიტერატურებით, ლიტერატურას რო უძახიან მოგვიანებით ამას, ეს რა ფორმა არის კულტურის? ამიხსნას თეატრულუკიანი. აღა მასამ შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ თეატრულუკიანის мама და мама ჩემი საკმაოდ კარგად იცნობდნენ ერთმანეთს. მე ვიცნობდი თეატრულუკიანის მამას, გულახდილებიან, ვიცნობდი რა ერთხელ ვიყავი შენახოდრი მასთან რა. ხო და мама ჩემი როცა დაიჭირეს ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის, თვითონ კარგად იყო ეს, თანამდებობაზე იყო რა, ეს ნაბიჯვარი მამამისი რა, თეატრულუკიანის мама. Мама ჩემმა რომ მოიხადა სამი წელიწად ნახევარი, სანამ ზვიად გამსახურდი ამოვიდო და ხელისუფლებაში და მას გამოუშვებდნენ რა, მაშინ ეს დედამოტყულები ყველა თავს კარგად გრძნობდნენ რა. და სამწუხაროდ აღმოჩნდა ის, რომ мама ჩემი დევნილი იყო ამ ზაღლი ხელისუფლების მიერ, საბჭოთა კაგების ბოზების მიერ. და ბიჭო, მეც დევნილი ვარ ამათ მიერ და ესენი ხელისუფლებას ინაწილებენ და როგორც ინაწილებდნენ მაშინ, მაშინ ხო მოსამართლე იყო მამამისი რა. და დღეს მისი შვილია და კულტურის და რაღაცის მინისტრი, რა მანამდე იუსტიციის მინისტრი იყო და რა. შესაკრებთა გადაადგილებით ჯამი არ იცვლება და საქართველოში ფეოდალიზმი და ფეოდალური გაგება ჩვეულებრივ ქართული დემოკრატიის ნორმად არის მიღებული. ანუ ვინც იდევნებოდა, იდევნება დღესაც და ვინც მართავდა, მართავს დღესაც. სად არის ახ ხალხი? კობახიძის мама ავიღოთ. ჯო არა მარტო. არა მარტო. მე ახლა იცი რა არის? არავის мамას არ ვაყენებ შეურაცხყოფას რა. მე ერთხელ მოხდა რაღაცა შემთხვევა, იყო ჟურნალი გამატანეს, მივედი და გამეცნო თეატრულუკიანის мама ვარო და мама შენიო პადიოსანი კაცი იყო და ვიცი მადლობა მიუთხარ, რა უნდა მეთქვა რა. აი ესეთი შეხება მქონდა თეატრულუკიანის мамასთან და მაგის мамას ხალხი ყავდა დახვრეტილი იქ.
მე ახლა არ მინდა ამ თემას სხვანაირად შევეხო, წულუკი აქვს თუ აქ ამაზე პრეტენზია და ჩამერთოს და მელაპარაკოს და პირველ რიგში ისა მიხსნას ქმარი რო იყიდა მაშინ როცა იუსტიციაში იყო მინისტრად, ქმარი რო იყიდა და უშიშროებაში გადაასაქმა პრემიებს რო უურიცხავდა ეგ რაღაცა მათემატიკურ ციფრებში იმდენი იმხელი ციფრები წაკითხვის უნარი მე არა მაქვს, ბოდიში ვიხდი, მაგრამ ასეა. ამიხსნას, რატო უაძლევდა იმას პრემიას და რა განათლება აქვს მის ქმარს ასეთი, რომ მისი სამსახურეობრივი რომანის შემდეგ მისცა პატივი, რომ ამხელა პრემიები აიღო ქვეყნის უშიშროების სამსახურიდან. ან რა არის ქვეყანაში უშიშროების კუთხით დაცული? მე ძალიან ბევრი შეკითხვები მაქვს ამაზე რა. მე არავის ოჯახის შექმნის, არავის გამრავლების, არავის სიყვარულის, არავის სექსის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს რა. მაგრამ მე მტკივა ის, როდესაც რაღაცის ხარჯზე ზიანდება საზოგადოება და სახელმწიფო. ძალიან მარტივია ესეთი გაგებით ვიცხოვროთ, როგორც მაგენი გვთავაზობენ. მაგათი კრიტიკა არ შეიძლება, აქცენტების გაკეთება არ შეიძლება პრობლემებზე, მაგრამ დანარჩენი, რასაც მაგენი იტყვიან, თურმე ყველაფერი მისაღები უნდა იყოს, ბიჭო. თუ რამე სიტყვი ნაციონალი ხარ და ცო რა. ხო და მე ვსვამ კითხავს, ვინც მაგას ამბობს, ვინც აგერ კალაძის რაღაცა პარტიული დაწესებულების უფროსი პირველი ნაციონალი იყო და დღეს კალაძის პირველი მხარდამჭერია და ისეთი ტიპები ყავთ გადაბირებული ნაციონალური მოძრაობიდან ქართულოცნებაში, მაგის ჩამოთქმა ბოდიშ გიხდი რა. დაში ისეთი ხალხიც არის, ჯერ რომ ნაცი იყო, მერე ქოცი გახდა და მერე ისევ ნაცებში დაბრუნდა რა. ეს გეკვით ბოდიში რა, არ მინდოდა რა ამის თქვა, მაგრამ აი თქვენ დედებს შევეცი აქედან რა და მაქედანაც მაგაც როცა ჩამოვალი კიდე რა. ხო, ეგეთი იყო და არის დღესაც რჩება კახა ოქრიაშვილი, პსპ-ს დამფუძნებელი, ქართველი მოსახლეობის გამყლიფელი და ჩვეულებრივი ბარიგა, რომელსაც შემოაქვს ლარიანი წამალი ათალარში. აი ეგეთი ტიპები არიან. ასლარიანი წამალი ათალარში. თუ ქვეყანაში ესეთი ფსევდოდემოკრატია, როგორც არის ჩვენთან, ამას ჯობია, რომ იყოს თქვა ისეთი სამართალი, როგორც ირანშია რა. გულახდილად გეუბნები ამას. მე რა თქმა უნდა არანაირი ტირანიის მომხრე არა ვარ რა, მაგრამ კახა ოქრიაშვილის ნაირ ტიპს დედას მოუტყნავდნენ, საჯაროდ ჯერ ტრაქში მიაღებიებდნენ რუსებს და ბოლოს ჩამოახრჩობდნენ რა. და დამიჯერდა. ეგან მაცხულიაზე რო თქვი. წარმოიდგინე, ტიპი ისეთი მასხარა და ისეთი მიუღებელია ნებისმიერ საზოგადოებაში, არ აქვს მნიშვნელობა ის თავისი თავის დამკვიდრება სად შეეცდება, მაგრამ აი დღეს კარგად იცი წეღან გითხარი პაულო იაშვილის და ტიციან ტაბიძის ძეგლი გადავიღე, სადაც 78 წლის კაცი იდგა და ზუსტად მათი მწერლობის და მათი მოღვაწეობის გამო ყვავილები მიიტანა და მიწებება უნდოდა სკოჩით და ვეხმარებოდი. ქუთაისში ვიყავი დღეს და აი ესეთ სცენა შევესწარი, რომელი მწერალთა კავშირის წევრებიც, აი პაულო იაშვილი, ტიციან ტაბიძე, გალაქტიონ ტაბიძე, დიდებული ქართველები ზუიად გამსახურდიაც იყო ბოლო-ბოლო და გარიცხეს იქიდან. და მასხულია არის დღეს მწერალთა კავშირის წევრი, რომელმაც მე მინახავს მაგის პოსტები. ვაი, ჩემს თავს რომ მაგის პოსტებს ვკითხულობდი, მაგრამ მაინტერესებდა ერთი მწერალთა კავშირის ასეთი წევრის რა შემოქმედება იყო და თუ გინდა ადამიანის რაიმე გაიგო, რა საქმიანობს, რა საკეთებს, რითია დაკავებული, Facebook-ი უნდა ნახო. შევედი ნახე და ზოგან 100 ქონდა დაკლებული, ზოგან წერტილი და მძიმე ვერ გაეგო სად უნდა დაესვა. და მისი ინტელექტიც გვაძლევს იმის ფიქრის საშუალებას, რომ შევაფასოთ მისი შემოქმედება რეალურად, რისი შემოქმედი შეიძლება იყოს. და ეს ადამიანი არის ჩვეულებრივი პუბლიკანტი, ჩვეულებრივი ინტრიგანი, რომელიც თავისი ტრაკის ხარჯზე არის დღესდღეობით ცნობილი, პოპულარული არა, ცნობილია. და ყოველთვის საუბრობს იმაზე, რომ მისი ამ შეხედულებების გამო დევნიან ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ტიპი ისეთი სასაცილო პერსონა, რომ იაფარულავას გადაცემაში იყო მისული და იაფარულავას კი მასზე ხადაობდა. რატო ხარო? აი წერალთა კავშირის წევრი რატო ხარო? აი იაფარულავა გადაობდა მაგაზე, წარმოიდგინე თქვენ. იაფარულავა, რომელიც არის
აი ამ საზოგადოების, აი ამ წრის წარმომადგენელი. არა, შეიძლება გულახდილად გეტყვი, უახლოეს მომავალში ალბათ მასხულიას ციგნებს შეიტანენ განათლების სამინისტრო დაბეჭდავს და შეიტანს და ასწავლიან სკოლაში. მე ეგ არ გამიგვირდება რომ მოხდეს. ვერ ისედაც რა ციგნებია, კაცო, წეგა უკითხულობდი Facebook-ზეედო ერთს, რომელი რაღაცა კლასის ის იყო ისტორიის ციგნი, აფხაზეთი ეწერა საქართველოს მეზობელიო. მასხულია რო არის მწერალთა კავშირის წევრი. კარგი რა. აა ეთყობა ლადუასათიანი, ტერენტი გრანელი, გალაქტიონ ტაბიძე, ეგენი მიწაში გადაფრონდებიან რა. და მოდი ახლა გულახდილად მითხარი ამ ყველაფერში რა. თავრობა შეიძლება იყოს დამნაშავე რა. და არის კიდევაც, მაგრამ ჩვენ არა ვართ დამნაშავე ქართველი ხალხი, ამ ყველაფერს მოიღეთ? ჩვენ ვართ, მაგრამ იმ წერალთა კავშირში ერთი ღირსეული კაცი არ მოიძებნა. როგორ აღმოჩნდებიან, ნუ, როგორ აღმოჩნდებიან, გულახდილად გეტყვი, როგორ აღმოჩნდებიან იქ პატიოსანი ხალხი, როცა მეტრაკეებითაა ყველაფერი ისავსე და ვალდებული ხარ. თუ გინდა რომ ვიღაცა იყო, ან მეტრაკე უნდა იყო, ან ნარკომანი უნდა იყო, ან მოთამაშე უნდა იყო. ეგრე არ არის რა, ან ლოთი უნდა იყო. მაგრამ როგორი გაგებით ლოთი, იცი, ახლა მე ლოთებს შეურაცხყოფას არ ვაყენებ რა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში დამოკიდებული უნდა იყო რაღაც ცოდვაზე. აი ეს არის. ნუ ყველა აი წეგანაც ხო ეგავნიშნე მე დასაწყისში, ვერო ჩვენი უბედურების საწყისი არის გაუნათლებლობა, უსწავლელობა, შეუთავსებელი შეთავსება. ადამიანები, მინისტრები არიან ის პიროვნებები, რომლებსაც არ აქვთ დარგის განათლება. ასევე მასხული არის იმ კავშირის წევრი, რომელთანაც შეხება არ აქვს. ვიღაცამ რაღაცა სერიოზული ინტერესის გამო, შესაძლოა ერთი ადგილის მიცემის გამო მასხულია შეიყვანა იქ მწერალთა კავშირში, რომ სჭირდებოდა მას ეს სტატუსი. ასე მე ვიხდი რა, მე არ ვიცი იმადი გვარები, ძალიან უნიჭოვარ მაგათ გვარების დამახსოვრებაში, მაგრამ საჯარო ბიბლიოთეკაში კითხულობდა თავის ბრჭყალებში შედევრს, როგორ ეფერებოდა თავის ფავარდისფერ ფალოს და მე მაპატიეთ, მაგრამ დედრობითი სქესის ადამიანებს როგორ აძლევდა ტრაქში ბოდიში რა. Ну, ციტირებას მისი ლოგიკით ვახდენ. და ამას საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორი შემახსენ ერთი გამოსიერებულს რა ერქვა რა, გიორგი, არ ვიცი ახლა მაგის გვარი არ მახსენდება, იგიც თავს მწერლად მოიხსენიებს, ისე რომ იცოდე რა. ხო და ამას ასეთ ადამიანებს ღია კარის დღეებს უწყობდა ძმაო და იღებდა იქ და ჩათლოყობდა და მაიმუნობდა და საჯარო ბიბლიოთეკა იყო გადაქცეული თინა ხიდაშილის და ურსუფაშვილის და ბერძენიშვილის იმათ რა ქვია პლატფორმად და მე ეს ყველაფერი ვიცოდი და უშიშროების თავშესაფარი იყო კონსპირაციული შეხვედრების ადგილად იყო ქცეული ქვეყნის სულიერი ტაძარი განათლების ტაძარი ასეთ ეს ბიჭო რა უნდა დაიმართოს კარგი რა უნდა მოხდეს ასეთ ერში? კარგი, როდესაც ყველა ინსტანცია მორალის დამცველი არის თვითონ გამორალობაში ჩართული. ლიტერატურა, პოეზია, მუსიკა, მუსიკაზე საერთოდ არაფერს არ ვლაპარაკობ. აგერ სუროყავს ივანიშვილის კომპოზიტორი, ცნობილი ბრჭყალებში ელისო შეგდებული იქ ისენ კარგად იცი მაგის გვარი, ის გამოვადა აგერ იტყვის რომ ბეთჰოვენის კლასიკას ბერა ივანიშვილის რეპი ურჩევნია რა და სასულიერო პირები და ყველა ინსტანცია ჩაბმულია ქვეყნის განადგურებაში, ყველა ინსტანცია ქართველი ერი, მე ამას არ ვაჭარბებ რა, თვით ლიკვიდაციისკენ არის მიმართული, თვით ლიკვიდაციისკენ არის მიმართული. просто колгат ქვია საქართველოს. ეგენი არ არიან ქართველები, ვინც ქართველებს დღეს სარდლობს რა, ბრჭყალებს მოაპატიეთ, მაგრამ ვინა ქართველი? ივანიშვილი ქართველი? კალაზია ქართველი? დამავიწყდა რაღაც უნდა მეთქვა. ბოდიში გიხდი ირაკლი, მე მეც მაგ ჩემი. არა, ძალიან ემოციურია ჩემთვის აი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ წარმოიდგინე ცხოვრობ ქვეყანაში, სადაც შენ მე ყოველ შემთხვევაში არ მიწევს იმაზე ფიქრი, რომ ხვალ რა უჭამო და რაღაცა, ჩემი სამსახურით კმაყოფილი ვარ, მე მომსახურების სფეროში ვმუშაობ და საერთოდ საქართველოსთან არანაირი შეხება არ აქვს ამ კომპანიას, ესპანური კომპანიაა და მეორე არის შვედური და თავიდან ბოლომდე მე უცხოელების კომპანიაში ვარ და
იმდენი შემიძლია რომ სიტყვაზე ზამთარში წავიდე ზამთრის კურორტზე დავუშვენო და ზაფხულში ზაფხულის კურორტზე და არც ტანსაცმელი მოვიკრო არაფერი, მაგრამ ეს ყველაფერი არის ცხოველური ინსტინქტები და ამის იქით არსებობს ადამიანური გრძნობები, ადამიანური სურვილები, ღირსება, მორალის ზნეობა და ჩემთვის შეურაცხყოფა დღეს აი ასეთ საქართველოში ცხოვრება, სადაც საზოგადოების ინტერესი თუ საზოგადოება ეთქმის ამ ყველაფერს დასულია ზუსტად ცხოველურ ინსტინქტებამდე, სადაც დღევანდელი პური ურჩევნიათ თვალინდელ თავისუფალ ღირსეულ ქვეყანას, სადაც არავინ არ დაამადლის ამ პურს და მოიპოვებენ აი ამ პურს თავიანთი შრომით და თავიანთი ოფლით. საზოგადოებას აღარ გააჩნია მორალური და ზნეობრივი ღირებულებები და აი ესეთი საზოგადოება ყველაფერს იმსახურებს და ერი რომელიც თავისუფლებისთვის არ იბრძვისო ორმაგი მონობის ღირსიაო და აი ამ სიტუაციაში ვართ, მაგრამ ჩემნაირი ადამიანი რატო უნდა იყოს აი ამ საზოგადოებასავით აი ასეთ ყოფაში, ეს არის ჩემთვის მიუღებელი და მე ამისი პროტესტი მაქვს ყოველთვის და როცა შეიძლება მეტყვი ხოლმე კიდე რომ მოდი ჩავერთოთ ვისაუბროთ ამ ყველაფერზე, ჩემთვის ერთგვარი შვებაა ის რომ თუნდაც ესე საჯაროდ არ ვისაუბროთ ჩვენ და ერთმანეთში ვისაუბროთ, ადამიანსაც ვერ ნახავ დღეს რომ ამ თემაზე ისაუბროს. მე შეიძლება ბევრმა შემომხედოს და თქვას რომ ამ ახალგაზრდა ბიჭს როგორ სხვა საქმეები არა აქვს, როგორ არა მაქვს სხვა საქმეები, ბევრი გართობის საშუალებაც არსებობს, რაც ჩემს ღირსებას არ გასდება და ისეც არსებობს კიდე ბევრი რაღაცა, მაგრამ ყველაზე მთავარი ამ ქვეყანაში რაც არის, ეს არის რომ ადამიანს უნდა ქონდეს თავისუფლება, ადამიანს უნდა ქონდეს არჩევანის უფლება და ჩვენ ეს ყველაფერი წაგვართვის ამ ქვეყანაში და ჩვენ არჩევანის წინაშე არ დაგვაყენეს კარგი თუ ცუდი, პირდაპირ ცუდი შემოგთავაზეს. ჩვენ როცა ვირჩევთ კარგს, კარგი არ გულისხმობს იმას, რომ კარაქიანი პური შევჭამოთ თუ ზემოდან გოგლი მოგლი გადავუსვათ. კარგი ქვეყანა და თავისუფლება ნიშნავს იმას, როცა მე მართლა არჩევანის წინაშე დამაყენებ და ცხონებული ის ამბობდა თემურ ქორიძე, როგორ შეიძლება არჩევნებზე ვისაუბროთ, როდესაც წინასწარვე ვიცით მისი შედეგებიო. წინასწარვე იყიდესო ეს ადამიანები და დღესო ხმარო გაყიდოს ადამიანმა, იმას ჩალისფასიც აღარ აქვსო და ციცერონი ამბობდაო რომ გავიყიდე არჩევნებდო. წარმოიდგინე, ანტიკურ ხანაში მართლა ჰქონდა ხმებს, ხმების გაყიდვა სააზრე და ფასი ჰქონდა. დღეს ამასაც აღარ აქვს. 2 კილო კარტოფილი და 2 კილო ხახვის გამო ადამიანები საკუთარი შვილების მომავალს ყიდიან და მე ყველაზე დიდი უკმაყოფილო რითიც ვარ პედაგოგიური გაერთიანებებით, რომლებიც მე რომ მივდივარ არჩევნებზე და ჩემს სკოლაში იმართება მაგალითად არჩევნები კასპში, ჩემს ყოფილ პედაგოგებს ვხედავ, რომლებიც ჩემს მომავალს იპარავენ და ეგ ადამიანები დღეს ჩემს თაობას თითის დაქნევით ელაპარაკებიან და გვეუბნებიან რა როგორი ცუდი თაობა მოდის კაცო და როგორ შეიძლება რომ ისინი რომ რაღაცას ამბობენ ან დაუშავებიათ, ჩვენ ამაზე პასუხს ვცემთ და თურმე როგორი კლიკინა ის ყოფილოთ რა ქვია თაობა და ჩვენი თაობა თუ გავა აქციაზე ხედავ როგორი მეტიჩრები არიან და ეს თაობა ვინ არის 90-იანებში ეროვნული ხელისუფლება ხალხის მიერ არჩეული პრეზიდენტი რო ჩამოაგდეს და შემდეგ კიტოვანები, იოსელიანები, სიგუა და შევარდნაძე რომ მოათხრიეს და ცრუ სამკვდელოება რომ დაგვისვეს საპატრიარქოში და რუსული გავლენა რო არის დღესაც. აი ესენი, რომლებმაც არა უკვე მარტო რუსული გავლენა კი არა, უკვე ამერიკულის. ო, ეხა ყველას თავისი ინტერესი აქვს, მაგრამ თავარია ხელისუფლება რომელს უფრო ატარებს. ეს თურქეთსაც აქვს ინტერესი, ყავს თავისი გავლენის ხალხი აზერბაიჯანსაც, სომხეთსაც და პაკისტანსაც, იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი ამბავია, კაცო, ორჯერ ორი ოთხე, მაგრამ შენ ქართველი კაცი მანახი, ქართველი ქართული გავლენა რო კონდეს მის ქვეყანაში თუ არა, უცხო ქვეყნის აგენტებს რამდენსაც გინდა აგერ საჯარო ჩამოგიტყვი სული რო აქვს მიყიდული რა. მე მაგას კაცო, რუსებს კი არ ვამტყუნებ ამ ყველაფერში ან ამერიკელებს ან თურქებს. ეს ჩვეულებრივი ამბავია, რომ პატარა ქვეყანაში თავიანთი გავლენა გაატარონ. რა არაფერი, მაგრამ როდესაც ჩვენს ქვეყანაში აი საზოგადოება, რომლებიც ზოგი შეცდა, ზოგი გაბოროტებული იყო გამსახურდიამ, როგორ მოახერხა ხელისუფლებაში მოსვლა, თბილისი გადაწვეს მერე, მერე ეს ფაბრიკა ქარხნები, რაც კომუნისტების დროს კარგი გაკეთებულა, ერთ დღეში ყველამ გადაიფორმა, უცბად პრივატიზაცია მოხდა და კასპის ელექტროქარხანა, ცემენტის ქარხანა, შიფერის ქარხანა, საკონსერვო ქარხანა, წვენების ქარხანა, აგურის ქარხანა, აი ყველაფრის ქარხანა იყო კასპში, ერთი არ იყო იმის რა
ქვია, ატომური რადიო სადგურები არისო, თორე ყველაფერი იყო, მოგპარეს ეს ყველაფერი სიმდიდრეები, დააკვტავეს ხახამშრალი ჩვენი შემდეგი თაობები ემიგრაციისთვის გაწყდეს. ასარაძე ერთ-ერთი მათგანი არაა იმ ოლიგარქიული კლანიდან ივანიშვილთან ერთად, ვინც იყიდა საბჭოთა ქონება, ერის ქონება, რაზე უნდა გასულიყო სამართალ მემკვიდრეობით? Ho, ესენი ყველამ დაითრია და დღეს ხელს გვიქნევენ ჩემ თაობას, რომელსაც არაფერი არ გაუფუჭებია. რაღა უნდა გაგვეფუჭებინა, ყველაფერი გაანადგურეს. გასაფუჭებელი აღარ დაგვიტოვეს არაფერი, თორე შეიძლება ჩვენ მეტი დაგვეშავებინა. ომები გააჩაღეს იმის მერე. ერთ ხო შეიძლება ადამიანმა რაღაცა გააკეთო ამ ქვეყანაში და ადამიანებს მისცე ნორმალურად ცხოვრების საშუალება. Არც ეკონომიკური თვალსაზრისით შეუქმნიათ რამე, არც თავდაცვითი, არც რა ვიცი, რელიგიური კუთხით სულიერება ამოიღეს ქართველი ერის იმიდან, რა ქვია, ცხოვრებიდან. Და ესეთი გარყნილები არიან, რომლებსაც უქონლობის აღთქმა აქვთ დადებული, ცოლი არ უნდა მოიყვანონ, შვილი არ უნდა ყავდეთ და ისეთი ვნებების მორევში არიან, მიმიქარავს ბრაზილიური, ისე ქვია, ფარული ვნება რო გადიოდა, მარიო ჩიმარო და ისინი როგორ. Აი ასეთ იმაში გვაცხოვრებენ და როცა მე ამაზე ვისაუბრებ, ხო, ვიღაცა სულელი გამოვა, ინტრიგანი, სუსისგან დაქირავებული აგენტი და იმისათვის რომ ჩემი დემორალიზება შეძლოს და მოახდინოს, დაიწყებს რომ ახალგაზრდა ბიჭი ხარ, მეტი საქმე არა გაქვს და ჩემი საზოგადო, ისა ჩემი ტოლი ახალგაზრდობა არის სრულებით უგრძნობი, ინდიფერენტული და ხელისუფლებასაც ეს აწყობს რა, და ამოვიდა ყელში უკვე და ერთხელ და სამუდამოდ უნდა ამოვიღო ხმა, ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაუბრაზდეთ და გამოვიყვანოთ ეს პოლიტიკოსები, გინდა ოპოზიციონერები იყვნენ, გინდა პოზიციიდან და ყურებით უნდა გამოვიყვანოთ და ჩაუტენოთ ნაგვისურნებში, როგორც ეს უკრაინაში გააკეთა თავი. ბატონო, ამოვიდა ყელში რა, ამოვიდა ყელში, აი ეს მონური ის რა ქვია, ფსიქოლოგია. სოფელში ადამიანი რო გარდაიცვალოს, გამომსვენებელი კაცი არ არის მეთქი სუმაგას მომა, იმიტომ რომ მოხუცები დარჩნენ და ბავშვები და მშობლები ემიგრაციაში არიან. Ჩო ირაკლი, მე კიდე რა ვერ გამიგია, იცი, ბუდიში გიხდი რა, რა კატეგორიის ვერ გამიგია, იცი, უყურებს როგორ ბუდიში და აჯვამენ თავზე და მე ხელს არისობს, გამიგე ამ სიმყარალის მოსაშორებლად და შენ გეკითხება, რა გვეშველება? აი ქართველი, ქართული საზოგადოების სახე როგორი ჭირდება დღეს უშიშროებას რა, თავზე დაჯმული. ეუბნებიან რა, ეუბნებიან რომ რა გვეშველება. ჩემო ძმო რა არიცი, ყველას თავისი ცხოვრების წესი აქვს, მე არავის ცხოვრების წესში არ ვერევი, მაგრამ გულახდილად გეტყვი ასეთ რაღაცას რა, ეხლა 10% მრჩება, სანამ გაითიშება მინდა რომ მოკლედ შევკრათ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხანი ვიმყოფებით ლაივში, ეს მე მოსახლეობამ უნდა უყუროს ყველაფერი რა. ჩემი აზრია ესეთი და გამოსავალია რა, საზოგადოება და დარჩენილი ადამიანები, რომელიც შრომის უნარიანები არიან და ქმედით უნარიანები არიან საქართველოში. ალბათ ესეთი არის 800,000 კაცი რა. 800,000 კაცი იმ დარჩენილი ეგრეთ წოდებული მილიონებიდან, რომელსაც გვიანონსებენ, რომ ვართ რეალურად ქართველები, ვართ 800,000 შრომის უნარიანი, რომელსაც შეუძლია ფეხზე წამოდგეს და გადაწყვიტოს თავისი ერის ბედი. ეს 800,000 კაცი უნდა ადგეს და უნდა გადაწყვიტოს თავისი ყოფა, თავისი ინტერესების მიხედვით. შენ გინდა ამას რევოლუცია დაარქვი, გინდა ამას რაც გინდა ის დაარქვი რა, მაგრამ საქართველოს ხელისუფლებაში დღეს იმყოფებიან ჩვეულებრივი პუტჩისტები, ქვეყნის გადამტრიალებლები, სისხლის მღვრელები და მკვლელები. და სანამ მაგათ არ გაეცემათ ის პასუხი, როგორც ბიბლიაში ნათქვამია, სისხლი სისხლის წინ და კბილი კბილის წინ, მანამდე ჩვენი გამოსავალი არ იქნება. და ეს არის პასუხი იმ ტიპების მიმართ, ვისაც თავზე დააჯვეს და კიდე მემეკითხებიან რა გვეშველება. აი გამიგეთ? მე გთხოვ რომ შემაჯამებელი სიტყვა თქვა და შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ ამ ლაივებს ამას პულის გასახარად უშიშროებაში რა, მინდა იცოდე. აი წეღან სადღაც 360 კაცამდე გიყურებდა და კიდე ბევრი ნახავს, იმიტომ რომ ჩანაწერი სახით ხო დაიდება და აუცილებლად გავრცელებ. დარწმუნებული ვარ ყველა პარტიის ამომრჩეველი იყო და ძირითადად ამ მსხვილი პარტიების ამომრჩევლები არიან. მოდის გადამწყვეტი არჩევნები და ძალიან
ცუდი სიტუაცია იქნება ჩემი აზრით. მაგას არ შეიძლება რაღაც ანალიტიკური დასკვნა რატო იქნება ეგეთი, იმიტომ რომ რეალურად ხელისუფლება მიგრძნო საკუთარი რეიტინგობა, ამისთვის გააგდეს ღარიბაშვილი, ამისთვის მობრუნდა მესამე ივანიშვილი და ფიქრობენ იმას, რომ აგებენ არჩევნებს. შესაბამისად, ყველაფერზე წავლენ. როგორც წინა ხელისუფლების პერიოდში იყო, იქნება კვლელობები, იქნება დაკავებები, იქნება რეპრესიებზე აღარ არის საუბარი, მაგრამ ამ ამომრჩევლს უნდა ახსოვდეს. არ შეიძლება ადამიანების გაკერპება. აი ზუსტად ადამიანების გაკერპება და 100%-ით გაცემულმა ნდობამ გარყვნა მიხეილ სააკაშვილი. აი ასე ირყვნება და უკვე გაირყვნა კიდევ რაღა უნდა გაირყვნა ამაზე მეტი ივანიშვილის ხელისუფლება. გაირყვნა და დალბა უკვე. ხო, როდესაც ჩვენ ვირჩევთ პოლიტიკოსებს, ჩვენ ყოველთვის უნდა ყავდეს ის პოლიტიკოსები მუდმივად კონტროლის ქვეშ. როდესაც რაღაცას დააშავებენ და თქვენ ამ დროს თვალს ხუჭავთ და ფიქრობთ იმაზე, რომ ეხლა მე ამ პოლიტიკოსზე, ამ პარტიაზე რომ თქვა, რომ ცუდი გააკეთა ამით, ჩემი გადაფურთხებული სალოკვა მომიწევს, ეს არის არასწორი დამოკიდებულება და დათური სამსახურის გაწევა. და თუ გონიათ კიდე ის, რომ მათ კონკურენტ პარტიას პლუსებს ძენთ, ესე არ ხდება. პირიქით, ძირს უთხრით. პირველ რიგში ძირს უთხრით სახელმწიფოებრიობას, იმიტომ რომ როდესაც პოლიტიკოს არ ყავს ნორმალური შემფასებელი, ის ფიქრობს, რომ მას შეუძლია დანაშაული ჩაიდინოს და ამ დანაშაულის ჩადენაში თქვენ ხართ პირველი გამправებლები, პირველი დამცველები და თქვენი სახელით ჩადის დანაშაულს. და თუ ისინი რამეს აშავებენ, პირველ რიგში თქვენ ხართ დამნაშავეები, თავის დროზე რომ არ მოსთხოვეთ პასუხი, არ გააკრიტიკეთ და მხოლოდ იმის რომ გეშინოთ, რომ ვაიმე და მიშა არ მოვიდეს და ცოცხები არ გაგვიკეთოს. არ შეიძლება ესეთი დამოკიდებულება, ვინც არ უნდა მოვიდეს, კიდე რომ მესამე მოვიდეს ვიღაც ახლა და არც ერთი იყოს, იმათაც ჭირდებათ ისეთი შემფასებლები, აი როგორც დათო აფასებს ხოლმე, ცუდზე ამბობს, რომ ცუდია. Ну, ეხა კარგი, ბევრი არაფერი არ ხდება. შესაბამისად, კრიტიკოსები საკუთარად ერთი ცუდი რა. სანამდე მაპატიე რა, ჩაგერთვები რა და ყველაზე მკინე რა, ალბათ თავში უნდა მეთქვა ეს, მაგრამ ორი საყვარელი ადამიანის გარდაცვალება ვის მომსწრენი გავხდით, ხო? ჯაჭვლიანი ერთი ისი და მეორე კიდე თედიაშვილი. ეს რომ იყო მოჭიდავე რა, ნუ რავალზის სოფლიო ჩემპიონი და რა ვიცი. ჩემო მეგობარო, ყველაზე მეტად იცი რა მეტკინა, გურაზე მეტკინა გული? გული მეტკინა იმაზე, რომ ამ ხალხის გვერდზე საკუთარი კოლეგებიც კი არ დადგნენ სათანადოდ რა. ჯაჭვლიანი კაცმა, რომელმაც შექმნა კიმოსახეები და კულტურა, რა ნამდვილი კულტურა, ისეთი კი არა ესენი რო იღებენ დღეს რა. ბიძინა ივანიშვილის გამოყენებულ მატერიად დარჩა დღევანდელ პოლიტიკურ ცნობიერებაში რა და ბოლოს როგორ გააუბედურა და როგორ აწვალა ეს კი ბოიანი კაცი რა, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკამ და უშიშროება და თედიაშვილს შენ კარგად იცი რა უქნეს, გაძარცვეს, გააუბედურეს როგორც ნაცებმა, ისე კოცებმა და ისე კიდე ინაშვილმა რამდენჯერ შეეცადა მის გამოყენებას და ტრაფხან მოურავა. მე რაზე მწყდება იცი გული? ახლა იცი რა, ხდებიან მსოფლიო ჩემპიონები. კი, ახალგაზრდა ხალხი ახ მერტმა გაუმარჯოს, კარგია რა. ზოგი მიდის ფეხბურთში წარმატებული პიროვნება, კვარაცხელიები, მარაცხელიები, ფულშოულობენ, აგერ უხარია ბევრს ადიდასთან აკეთებენ კონტრაქტებს და რაღაცა, მაგრამ რა არისი, არც ერთ მათგანს არ აქვს თანაგრძნობის ის უნარი, გამოვიდეს და გამოხატოს თავისი თავისი გულის ტკივილი რა, წარსულ თაობასთან ესეთი მანკიერი დამოკიდებულების გამო რა. მე მივიჩნევ, რომ რაც შენ თქვი, ეს არ მამათა და შვილთა ომი არ არის რა, ესა თაობებში დინამიტის დადება რა, უპატივცემულობის გაღვივების გრძნობა, იმიტომ რომ შენ თუ კულტურის წარმომადგენელი ხარ და უყურებ როგორ მოიცნენ წარსულ ლეგენდას, ხო? აბსოლუტურად შენ დუმილი გართმევს ყველა რეგალიას და ყველა ჯილდოს, რომელიც შენ იმ დღემდე მიგიღია, თუ შენ თანამონაწილე ხარ ამ უსამართლობის ძმაო რა. ნიშნულობა არ აქვს დღეს შენ რა ტრიბუნაზე გახარ. შენ რო ამას უყურებ და შენ რო ამაზე დუმხარ, შენ უკვე მიუღებელი ხარ რა. მაპატიე რა, მე ეს უნდა მეთქვა რა. კი, კი, ჯაჭვლიანი, ისეთი წერანაც ვამბობდი, რომ ისეთი ადამიანი იყო, ნაციონალებიც კი პატივს სცემენ, მიუხედავად იმისა, რომ 2012 წელს ჯაჭვლიანი მათ წინააღმდეგ
როგორც ბრძოლაში იყო ჩართული და ჯაჭვიანმა დაინახა ის, რომ ივანიშვილმა არა მარტო ის მთლიანად ქართველი ერი გამოიყენა და მათ პირდაპირ დაუპირისპირდა. Da, televiziebit isaubra imaze, rats khdeboda Kutaishi magalitad saparlamento sakhshi, romlebit daurigese ik deputatebs, rodesats parlamenti ik iqo, rogor utvaltvalebdnen. Imisatvis ro shemdegshi gaekontrolebina. Tu vinmi ambobs imas, rom mishazdros khdeboda marto binebshi, sartvaltvalo kamerebis damontazheba ik sastomroebshi da svada svada datsesebulebshi. იგივე სისტემა დატოვეს ამათმა. ბულახილა გეუბნები მე ხო მაგ კაცო ხელზე ის უშიშროების ფაილები ეხლა ვისი გადმოცემა მჭირდება რა? მე თვითონაა გაგერდა ვკითხულობ. ხის ძირზე რომ იმიფსია ის ის კიეზე რა უშიშროების თანამშრომელს რა სად მოუშარდე და მე აქედან დაუპირდი უშიშროების მინისტრს და მის ოჯახს რომ ჩემ ფოტოს გადავიღებ წესქვევით და დაუკიდოს მის ცოლს სპალნაში. მე არ მინდოდა ამის თქვა, მაგრამ იძულებული ვარ ის უთხრა რა. ხოდა ჯაჭვალიანი ის ერთადერთი რიცეული პოლიტიკოსი იყო ქართული ოცნებიდან, რომელმაც პირდაპირ თქვა, რომ ეს არ უნდა გაეკეთებინათ და მათ უთვალთვალებდნენ და ამის შემდეგ უკვე ის წამოვიდა იქიდან. მერე რა ბრალდებები იმაში კლავჭიდის ფედერაციაში აღარც უშვებდნენ სოსო ჯაჭვალიანს, როგორი ტერორი გამოატარეს და კაცი დაავადებული იყო, სიმსივნე ჰქონდა და კიდე არისვენებდნენ და სავარაუდოდ ამათმა უფრო მოუსწრაფეს სიკვდილი. ამას გარდა კიდე თედიაშვილი, რომელიც არავის არ ახსოვდა, როგორ დაიჯერო ეხლა რომ საგარეჯოში, მე მგონი საგარეჯოელი იყო, ხო? ლევანთი, ხო, ლევან თედიაშვილზე ვინმე წარმატებული არის საგარეჯოში, რომ ერთხელ გამოეყვანათ და საგარეჯო საპატიო მოქალაქეთ და იქ მაცხოვრებლად დაესახელებინათ, მაგრამ ამ ადამიანებს წარმატებული პერსონები მაშინ სჭირდებათ, როცა მათი საქმე კეთდება. სოსო ჯაჭვიანიც ასე გამოიყენეს, კურტანიძეც ასე გამოიყენეს, სხვა ქართველიც ასე გამოიყენეს და როცა ეს ადამიანები გასაჭირში იყვნენ, არც მაშინ არ დაინდეს და სოსო ჯაჭვიანი ამის ნათელი მაგალითია და კურტანიძესაც იგივე გაუკეთეს. ჭიდაობის იმაში ფედერაციის არჩევნებზეც არ შეუშვეს შიგნით. წარმოიდგინე შენ. შეხოდაშორის მე დიდ პატივს ვცემ კურტანიძეს რა, მიუხედავად თავისი პოლიტიკური პოზიციების შეიძლება რა, ნუ ივანიშვილთან მიმართებაში, მაგრამ ფაქტი ერთია რა, რაც კურტანიძესთან მიმართებაში მოხდა, ზუსტად ეს იყო გამოძახილი, რაც მოხდა ჯაჭვიანთან მიმართებაში და რაც მოხდა თედიაშვილთან მიმართებაში. და საბოლოო ჯამში ასეთი ეს არის, როგორ გითხრა რა, ეს არის შტრიხები იმისი, თუ როგორი არ უნდა იყოს საზოგადოება რა. როგორი არ უნდა იყოს, რა ვინმე სპირალ პატივისცემაზე კი არ მაქვს ლაპარაკი. როდესაც ქვეყანაში მიმდინარეობს ესეთი დივერსია საზოგადოებრივი, ეს ნიშნავს რა იცი, მე ვსპობ ავტორიტეტებს და მათმაგივრად თესავ ჩემ პოლიტიკურ პედესტალებს რა, ჩემ პოლიტიკურ ძეგლს უქმნი მე საზოგადოებაში და ერთადერთი ვინცა ვარ, მე ვარ ღმერთი და მე უნდა მეთაყვანო მე. აი ეს არის მათი პოლიტიკის მთავარი არსი, ჩემო მეგობარო რა. Ну, მოკლედ ეგ იყო, რისი თქმაც მინდოდა ბოლოს და საზოგადოება უნდა გამოცოცხლდეს, თორე აი ბოლოს რა კომენტარის დაწერა ამ პიროვნებამ ყოველას მოგვიწევს საგიჟეში წასვლა და ეგ. კი, ეს სწორად დაწერა, აგერ ბაკური ქვია, მე მგონი თუ არ ვსვენ. Ну, ერთ სიტყვით ამას მნიშვნელობა არ აქვს, მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მეტი საზოგადოებრივი ჩართულობა და მეტი პასუხისმგებლობა და კიდე რა, ჩვენ გადასათრევ ქვას ჩვენი მეზობელი არ გადაათრევს რა და ჩვენი ენის ეზოს მოღობვით არ უნდა ვიყოთ მარტო დაკავებული რა. ეს ხამირი არის, საზოგადოებრივი ხამირი და ერთხება ზამუდამოდ უნდა გაილეწოს ჩვენს მიერ, თუ არ გვინდა რომ ეს ხამირი ჩვენმა შვილებმა ლეწო. ეგრე ამის თქმა მინდოდა მე. კარგი ირაკლი, დაგემშვიდობები ჩემო მეგობარო, კიდე ერთხელ ყოველას ვთხოვ, როგორც ჩვენ აუდიტორიას, ისე ჩემ აუდიტორიას, განუჩევლად ხალხს, რომ გააზიაროს ეს ვიდეო ლაივი, გამოიწეროს ეს არხები სოციალური და იყოს ჩართული ჩვენთან სიმართლის დიფუზიაში და სიმართლის გაჟღერებაში, იმიტომ მე ვფიქრობ, სადაც სიმართლე არის, იქ არის ღმერთი და იქ არის სამშობლოს ინტერესები რა. და ბევრის გასაგონად ვიტყვი რა, თუ ვინმეს არ მოსწონს ჩვენი ნათქვამი სიმართლე, არ მიაჩნია ეს ვაჟკაცობად, გაბედოს, მიაჭიროს თითი, ილაპარაკოს სიმართლე და მე რაც მოვა იმის მერე თუ კიდე ამას გაბედავს, მე პირადად მოვხდი ბოდიშს. გაიხარე. აბა დროებით, მადლობა ჩართვისთვის და
მაგრამ მომავალშიც იქნება სიურპრიზები. კარგად.